მოგესალმებით პატივცემულო პარლამენტის წევრებო, მიესალმებით ჩვენ საზოგადოებას, ტრანსტრემედიის წარმომადგენლებს. Მოხარული ვარ დღეს მინისტრის საათის ფორმატში წარდგეთ ჩვენს წინაშე და მოგახსენოთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებული საქმიანობის, მიღწევებისა და სამომავლო გეგმების შესახებ. Ჩვენი გუნდისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ის, რაც გასული წლის მოხსენებისას წარმოგიდგინეთ გეგმების სტატუსით, დღეს უკვე მიმდინარე რეფორმების და ხელშესახების შედეგების სახით უნდა მოგახსენოთ. ჩემს დღევანდელ მოხსენებას დავიწყებ მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის საკითხით. რამდენადაც სამინისტროს პირველი და უმთავრესი ამოცანაა ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის საჭიროებებზე ზრუნვა და მათთვის როგორც ფინანსურად, ისე გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი და რაც მთავარია ხარისხიანი სამედიცინო სერვისების მიწოდება. Hospitaluri servisebis anazgaurebis DRG mekanizmis amokmedeba, medikamentebze referentuli pasebis datseba, turkuli medikamentebis bazris gasna, samedicino datsebulebebis saertashoriso akreditatsiis valdebuleba, samedicino personalis minimaluri khelpasis dadgena, tsamlis khariskis laboratoriis shekna, gakhlat mtsire chamonatvali im mashtaburi reformebisa, romlebits 2022 tsilidan jandatsvis saministrom sakartvelos mtardobis khardacherit daiqo da tsarmatebit mimdinareobs. 2022 წლის მაისში კი საქართველოს მთავრობამ მიიღო ჯანმრთელობის დაცვის ეროვნული სტრატეგია. ეს გახლავთ პირველი ეროვნული სტრატეგია, რომელიც კაფიოდ აყალიბებს 2022-2030 წლებში საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისა და ჯანდაცვის სერვისებზე საყოველთაო ხელმისაწვდომობის მიზნებს. Როგორც მოგეხსენებათ, 2013 წლიდან საქართველოს მთავრობამ ადამიანების სიცოცხლისა და ჯანმრთელობაზე ზრუნვა უმაღლეს ღირებულებად დაასახელა. Რაც საფუძვლად დაედო ქვეყნისთვის უპრეცედენტო მასშტაბის რეფორმას, მოსახლეობის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შექმნას. Აღნიშნული გადაწყვეტილებით ხელისუფლებამ საფუძველი ჩაუყარა მოსახლეობის ჯანმრთელობასა და კეთილდღეობაზე ორიენტირებულ ჯანმრთელობის პოლიტიკას. Შექმნა ჯანმრთელობის უფლებით უნივერსალური სარგებლობის ფუნდამენტი და თითოეული მოქალაქისთვის სამედიცინო მომსახურებაზე გაწეული კატასტროფული დანახარჯებისგან დაცვის მექანიზმი. Წელს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის შექმნიდან 10 წლის თავზე ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ ის უდიდესი მონაპოვარი, რომელიც გადარჩენილი სიცოცხლით განკურნებული ადამიანებით მათთვის მიწოდებული სერვისებისა და დაფინანსების მასშტაბით გამოიხატება. Კერძოდ, პროგრამის დაწყებიდან დღემდე 3 მილიონ მოქალაქეს 11 მილიონი სამედიცინო შემთხვევა 7 მილიარდი ლარით დაუფინანსდა. Შესაბამისად, შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ქვეყანაში პრაქტიკულად არ არსებობს მოქალაქე, რომელსაც საყოველთაო ჯანდაცვის სიკეთე პირდაპირ ან ირიბად არ შეხებია. Სწრაფად გაიზარდა მოსახლეობის მოცვა სამედიცინო სერვისებით. Კერძოდ, თუ მოცვა 2010 წლისთვის შეადგენდა 30%, 2022 წლისთვის ეს მაჩვენებელი 94%-ზე მეტია. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამის ამოქმედებამ მნიშვნელოვნად შეამცირა ჯიბიდან დანახარჯები და გაზარდა ფინანსური დაცულობა. Თუ 2012 წელს მოსახლეობის ჯიბიდან დანახარჯების მაჩვენებელი იყო 73%, 2022 წელს ის 40%-ამდეა შემცირებული. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტის ზრდასთან ერთად ჩვენ ყურადღება გავამახვილეთ სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯთეფექტურ გეგმაზომიერ განკარგვაზე. იმგვარად, რომ არ შეფერხებულიყო მოსახლეობის ხელმისაწვდომობა სერვისებზე და სამედიცინო დაწესებულებებს კვლავ მისცემ მოდად განვითარების შესაძლებლობა. Შესაბამისად, მივიღეთ გადაწყვეტილება მოგვეხდინა სამედიცინო მომსახურების ანაზღაურების მოდელის ფუნდამენტური ცვლილება, რომელიც სამართლიან, გამჭვირვალე და ხარჯეფექტურ მექანიზმს ეყრდნობა. Ეს გახლავთ ანაზღაურების დიაგნოზთან შეჭიდული DRG მექანიზმი, რომელიც უკვე არაერთი წელია წარმატებით მუშაობს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში. Ერთი წლის წინ ამ ტრიბუნიდან განაცხადე, რომ პროგრამა მხოლოდ რამდენიმე შერჩეულ კლინიკაში პილოტურ რეჟიმში მუშაობდა. Წელს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაფინანსების DRG მოდელი უკვე საქართველოში წარმატებით დაინერგა და მოქმედებს. 2022 წლის 1 იანვრიდან სამედიცინო სერვისებზე ამის მიხედვით განისაზღვრა სტანდარტიზებული ფასი, რომელიც თანაბარია ქვეყნის მასშტაბით ყველა სამედიცინო დაწესებულებებისთვის. Შემუშავდა სამედიცინო დაწესებულებებისთვის დოკუმენტაციის წარმოდგენის ელექტრონული ფორმა და გაეშვა აგრიცხვის წარმოების ელექტრონული მოდელი. Შესაბამისად, დოკუმენტაციის ქაღალდმატარებლი წარმოდგენა სამინისტროში ეტაპობრივად უკვე საჭირო აღარ არის. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში უნიფიცირებული ტარიფის დადგენასთან ერთად
ამოქმედა და პროგრამაში პაციენტის მხრიდან მაღალი თანაგადახდის რისკების დაზღვევის მექანიზმიც. Სოციალურად დაუცველებისთვის თანაგადახდა მოხსნილია და სრულად სახელმწიფო აფინანსებს. Რაც შეეხება პენსიონერებს, მათთვის თანაგადახდის მაქსიმალური ზედაზღვარი განისაზღვრა ფიქსირებული 500 ლარის ოდენობით, ხოლო ბავშვებისთვის, სტუდენტებისთვის და სხვა სეგმენტისთვის არაუმეტეს 1000 ლარით. Ასევე სრულად შეიზღუდა კლინიკის მიერ დამატებითი გადასახადის მოთხოვნის შესაძლებლობა. Შედეგად პაციენტისთვის შემცირდა გაუთვალისწინებელი ხარჯები და გაიზარდა ფინანსური დაცულობის გარანტიები, რაზეც ხდება მკაცრი კონტროლი რეგულირების სააგენტოს მხრიდან. Აუცილებელია აღინიშნოს, რომ დაფინანსების მოცულობასთან ერთად 2022 წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში დაფინანსებადი სერვისების რაოდენობა. Კერძოდ, მოიხსნა ასაკობრივი შეზღუდვა დეფიბრილატორების დაფინანსებაზე, მოიხსნა ასაკობრივი შეზღუდვა აბლაციების დაფინანსებაზე, ონკოლოგიური დაავადებების კურნალობის წლიური დაფინანსება 25000 ლარამდე გაიზარდა თითოეულ პაციენტზე. Ამასთანავე მოიხსნა თანაგადახდა და ყველა კატეგორიის ბენეფიციარისთვის ონკოლოგიური სერვისები ანაზღაურდება სრულად. Პროგრამას გულის თანდაყოლილი მანკების კურნალობის კომპონენტი დაემატა. Ამოქმედა თავის ტვინში სისხლის მიმოქცევის მოშლის, თავისა და ზურგის ტვინის ტრავმული დაზიანების შედეგად განვითარებული მდგომარეობის რეაბილიტაციის კომპონენტი, რომლის ბიუჯეტიც წლიურად 11 მილიონ ლარში ადგენს. Რეაბილიტაციის სერვისების შემდგომი განვითარების ხელშეწყობისთვის საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით და ტექნიკური დახმარებით მომზადდა და საქართველოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა საქართველოში პირველად სარეაბილიტაციო მომსახურების განვითარების 23-27 წლების სტრატეგია. Უნდა აღინიშნოს, რომ 2023 წელს წინა წელთან შედარებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტი გაზრდილია და შეადგენს 880 მილიონ ლარს. Გარდა დაფინანსების საკითხების მოწესრიგებისა, უნდა აღინიშნოს ქმედითი ნაბიჯები სამედიცინო დაწესებულებებში ინფექციის გავრცელების რისკების პრევენციის და სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების კუთხით. პაციენტის უსაფრთხოება უპირველესი ამოცანაა და ამის უზრუნველყოფისთვის 2022 წლიდან რეგულირების სააგენტოს და დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს სტაციონარული სამედიცინო დაწესებულებებში ინფექციების პრევენციისა და კონტროლის მიმართულებით არსებული სანებართო პირობების მოთხოვნების შემოწმება, რომლის ფარგლებში წარდება ანტიბიოტიკების გამოყენების, სამედიცინო მომსახურებასთან ასოცირებული შიდა ჰოსპიტალური ინფექციებისა და ანტიმიკრობული რეზისტენტობის ერთმომენტიანი პრევალენტობის კვლევა. ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ქვეყნის მასშტაბით ერთმომენტიანი პრევალენტობის კვლევის ჩატარება უპრეცედენტოა საქართველოში და ერთ-ერთი პირველია პოსტსაბჭოთა სივრცეში. Კვლევის ძირითადი მიზანია სამედიცინო დაწესებულებებში ნოზოკომიური ინფექციების გავრცელების შეფასება, რომელიც ხელს შეუწყობს რეალური სურათის გამოკვეთას, შესაბამისი პრევენციული ღონისძიებების დაგეგმა გატარებას, ანტიბიოტიკების რაციონალურ გამოყენებას, შეამცირებს ნოზოკომიური ინფექციებისა და ანტიმიკრობული რეზისტენტობის გავრცელებას, რაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს სამედიცინო მომსახურების ხარისხს. Წლის ბოლომდე დასრულდება ანტიმიკრობული რეზისტენტობის ახალი სტრატეგია, რაც შექმნის ქვედით საფუძველს სამედიცინო დაწესებულებებში ინფექციის გავრცელების პრევენციისა და რეზისტენტული მიკრობებით გამოწვეული გართულებების შემცირებისთვის. სამინისტრო ასევე აქტიურად მუშაობს სამედიცინო მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფისა და პაციენტის ინტერესების დაცვის მიმართულებით. პროფესიული განვითარების საბჭოს მიერ პაციენტების საჩივრებზე ხდება სწრაფი და ობიექტური რეაგირება. გასულ წელს საბჭოს მუშაობის რეჟიმი მეტად ინტენსიური გახდა, რათა დროულად მოხდეს ყველა საჩივრის შესწავლა და მასზე რეაგირება. 2022 წლიდან საბჭომ პროფესიული პასუხისგებლობა 303 მოქმედ ექიმს დააკისრა, მათგან სხვადასხვა ვადის სერტიფიკატი შეუჩერდა 90 ექიმს. მძიმე გადაცდომების გამო სერტიფიკატი გააუქმდა 7 ექიმს. წერილობითი გაფრთხილება კი მიეცა 206 ექიმს. 2022 წელს მთავრობის დადგენილებით განისაზღვრა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული სამედიცინო დაწესებულებებისთვის საერთაშორისო აკრედიტაციის ვალდებულება. სამინისტრომ სიღრმისეულად შეისწავლა საერთაშორისო აკრედიტაციის არსებული სისტემები, აკრედიტებული ორგანიზაციების მოთხოვნები და საერთაშორისო დონის სტანდარტები. დამყარდა პირდაპირი კომუნიკაცია აკრედიტაციის განმახორციელებელ ორგანიზაციებთან, რომლებიც ოპერირებენ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მისასალმებელია, რომ სამედიცინო დაწესებულებების უმრავლესობამ უკვე აქტიურად დაიწყო მზადება აკრედიტაციის მოსაპოვებლად, რაც 2025 წლიდან გახდება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობის აუცილებელი პირობა.
Acreditaciis, როგორც სამედიცინო მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფის ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინსტრუმენტის დანერგვით, ჩვენ ერთის მხრივ ხელს უწყობთ პაციენტების უსაფრთხო მკურნალობას, ხოლო მეორე მხრივ სახელმწიფო ბიუჯეტი მიზნობრივად მიმართული იქნება ხარისხიანი სერვისების დაფინანსებისკენ. Გარდა საყოველთაო ჯანდაცვისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს ჯანდაცვის მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამები. Ჯანდაცვის სამინისტრო ახორციელებს 23 მიზნობრივ სახელმწიფო პროგრამას, რომელთა საშუალებით 2022 წელს 600,000-ზე მეტი ბენეფიციარისთვის 600 მილიონი ლარი დაფინანსდა 2,2 მილიონზე მეტი მომსახურება. Მიზნობრივ პროგრამებს შორის აღსანიშნავია დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში განხორციელებული ცვლილებები. Თუ 10 წლის წინ დიაბეტის მართვის ბიუჯეტი 5 მილიონი ლარი იყო, 2023 წლისთვის თითქმის 6-ჯერ გაიზარდა და 30 მილიონ ლარს გადააჭარბა. 2022 წლიდან გაიზარდა პროგრამის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა. Თუ გასულ წლებში პროგრამა მხოლოდ დედაქალაქის სამ დაწესებულებაში იყო ხელმისაწვდომი, რაც დამატებით ხარჯებთან და დროსთან არის დაკავშირებული, დღეს მომსახურებით სარგებლობა შესაძლებელია შიდა ქართლის, ქვემო ქართლის, კახეთის, იმერეთის, აჭარის რეგიონების სამედიცინო დაწესებულებებში. 2022 წლის მაისიდან დაიწყო 18 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის სისტემების გადაცემა, რისთვისაც პროგრამის ბიუჯეტში გამოყოფილია 6 მილიონ ლარამდე. პროგრამის ფარგლებში შეძენილი მოწყობილობით ამჟამად სარგებლობს 700-ზე მეტი ბავშვი. Prioritatea იშვიათი დაავადებების პროგრამა, რომლის ბიუჯეტი გასული 10 წლის განმავლობაში 3 მილიონი ლარიდან 30 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. Პროგრამა ფარავს აუცილებელ დიაგნოსტიკურ გამოკვლევებს, კურნალობას და სასიცოცხლო მნიშვნელობის მედიკამენტებს. Იშვიათი დაავადებების მქონე პირებისთვის სამედიცინო სერვისებსა და მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გამოჯობესების მიზნით ასევე ჩამოყალიბდა იშვიათი დაავადებების საბჭო, რომელშიც მონაწილეობენ ექიმების, ახალხო დამცველის და ფინანსთა სამინისტროს, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის და გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენლები. Სადდება იშვიათი დაავადებების სტრატეგია, რომელიც იქნება ქვეყნისთვის პირველი გზამკვლევი იშვიათი დაავადების მქონე პირების ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სისტემების გაძლიერებისთვის. Აღსანიშნავია, რომ 2022 წლიდან ამოქმედა ტრანსპლანტაციის პროგრამაც. 2 მილიონ ლარზე მეტით უკვე დაფინანსდა 16 ძვლისტვინის ტრანსპლანტაცია, ხოლო 400,000 ლარზე მეტით დაფინანსდა ღვიძლის 6 ტრანსპლანტაცია. დაფინანსდა თირკმლის 51 ტრანსპლანტაცია 1 მილიონი ლარით. Წელს ინსულტის მართვის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ამოქმედა ინსულტის მართვის ორდონიანი სისტემა. Რეგულირების სააგენტომ უკვე დაიწყო სამედიცინო დაწესებულებების შეფასება სპეციალური კრიტერიუმების შესაბამისად. ის დაწესებულებები, რომლებიც აკმაყოფილებენ ინსულტის მართვის აუცილებელ პირობებს, შესაბამისად არიან აღჭურვილი და დაკომპლექტებული ნევროლოგების და ექსპერტების გუნდით, მიიღებენ ინსულტის პირველადი ერთეულის სტატუსს. Აქ პაციენტებს ჩაუტარდება თრომბოლიზისი და თრომბექტომია, სიცოცხლის შემანარჩუნებელი პროცედურები, რაც ასევე აუმჯობესებს ინსულტის გამოსავლებს. Სასწრაფო სამედიცინო დახმარების პერსონალი, ექიმები და პარამედიკოსები პაციენტებს უმოკლეს დროში გადაიყვანენ ინსულტის მართვისთვის შერჩეულ ამ კლინიკებში. საერთაშორისო გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ამ მოდელს აქვს ინსულტთან დაკავშირებული ჯანმრთელობის და ეკონომიკური შედეგების მნიშვნელოვნად გაუმჯობესების ძალიან დიდი პოტენციალი. Გასული წლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევაა დიალიზის სერვისის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაფართოებაც. დიალიზის პროგრამის დაფინანსების დისკ მიუხედავად, კრიტიკული მდგომარეობა იყო დიალიზის სერვისებზე გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის მიმართულებით. Რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობას დიალიზის სერვისის მისაღებად კვირაში რამდენჯერმე უწევდათ გადაადგილება, ზოგ შემთხვევაში საკუთარი სახლების დატოვებაც კი. დღეის მდგომარეობით დიალიზის სერვისი უკვე ხელმისაწვდომია 29 დაწესებულებაში და იგეგმება მიმდინარე წელს კიდევ 12 ცენტრის დამატება. 2022 წელს სერვისი დაემატა მესტიაში, ყაზბეგში, თიანეთში, ამბროლაურსა და ლანჩხუთში. Ეს გახლართ უმნიშვნელოვანესი პროგრესი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მომსახურების მაღალმთიან რეგიონებში ხელმისაწვდომობის მიმართულებით გაკეთდა. Ასევე საყურადღებოა ფსიქიკური ჯანმრთელობის სახელმწიფო პროგრამა, რომლის ბიუჯეტმაც 2023 წელს 50 მილიონი ლარი შეადგინა. გაიზარდა როგორც სტაციონალური, ისე სათემო სერვისების დაფინანსება. სათემო ამბულატორიული ფსიქიატრიული მომსახურების ბიუჯეტი შემოსაზღვრული არეალის მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით არის განსაზღვრული. მიმდინარეობს მუშაობა ფსიქიკური ჯანმრთელობის სტანდარტების განახლებაზე და თანამედროვე ინფრასტრუქტურული და კლინიკური სტანდარტების დანერგვაზე ფსიქიატრიული პროფილის კლინიკებში. გასულ წელს
კიდევ ერთხელ მოხდა საერთაშორისო საზოგადოების მიერ ცეჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამის მიღწევების აღიარება. დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ცენტრს მიენიჭა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის კოლაბორაციული ცენტრის სტატუსი, რაც მას საშუალებას აძლევს ჩვენს ქვეყანაში დანერგილი მოდელის სხვა ქვეყნებსაც გაუზიაროს. პროგრამაში უკვე განიკურნა 80,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე. Მინდა ვისარგებლო ამ შესაძლებლობით და მოუწოდო ყველა მოქალაქეს აქტიური სკრინინგის და დაავადების დადასტურების შემთხვევაში მკურნალობისკენ, რათა ერთად შევძლოთ 2025 წლისთვის უპრეცედენტო შედეგის ცეჰეპატიტის სრული ელიმინაციის მიღწევა საქართველოში. საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ პროგრამაში ჩასართავად საჭირო დიაგნოსტიკური კვლევები და სრული მკურნალობა 100%-ით სახელმწიფოს მიერ ფინანსდება. Მოქალაქეთა სამედიცინო სერვისების დაფინანსების მასშტაბებზე საუბრისას აუცილებელია აღინიშნოს რეფერალური დახმარების პროგრამა, რომელიც დამატებითი შესაძლებლობაა, რათა ხელმისაწვდომი გახდეს ძვირადღირებული სამედიცინო მომსახურება, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს საზღვრებს გარეთ. Იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ უკეთესი წვდომა უცხოეთში ისეთ სერვისებზე, რომელთა ჩატარება საქართველოში ჯერჯერობით შესაძლებელი არ არის, სამინისტრომ გააფართოვა თანამშრომლობა კლინიკებთან თურქეთში, ესპანეთში, ისრაელში, სადაც ყველაზე ხშირად ხდება პაციენტების რეფერალი. Რეფერალური დახმარების პროგრამის ბიუჯეტის თითქმის 100%-იან ზრდასთან ერთად, როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ კურნალობის დაფინანსების მასშტაბი გაიზარდა. საზღვარგარეთ კურნალობის დაფინანსებაზე რეფერალური პროგრამის ფარგლებში 22-23 წლებში გაცემული იქნა 14 მილიონ ლარზე მეტი. Ამავე პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობისთვის აუცილებელი სერვისები, რამაც 10 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ 22 წლის თებერვლიდან საქართველომ დაიწყო უკრაინიდან საომარი მოქმედებების დროს ჩამოსული მოსახლეობის სამედიცინო საჭიროებების დაკმაყოფილებელზე ზრუნვა. Მხოლოდ რეფერალური პროგრამის ფარგლებში უკვე დაფინანსებულია 1,900,000 ლარზე მეტი ღირებულების შემთხვევა. გარდა ამ პროგრამისა, უკრაინის მოქალაქეებისთვის ასევე გათვალისწინებულია საყოველთაო და მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამების დაფინანსება და სხვა სოციალური ბენეფიტები. 2022-23 წლებში რეფერალური დახმარების პროგრამი დაფინანსდა 100 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების სამედიცინო მომსახურება. მათ შორის აღსანიშნავია ონკოლოგიურ სერვისებსა და მედიკამენტებზე დახარჯული 25 მილიონ ლარზე მეტი, რამაც 11,000 შემთხვევაში მოქალაქეებს მისცა ძვირადღირებული მკურნალობის ჩატარების შესაძლებლობა. ონკოლოგიური სერვისების და განსაკუთრებით ბავშვთა ასაკის ონკოლოგიური პრობლემების ხარისხიანი მართვა განსაკუთრებული მნიშვნელობის პრიორიტეტია ჩვენთვის. ამ ეტაპზე ქვეყანაში ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების ნაწილი ქვეყანაში სერვისების არასრული სპექტრის არსებობის გამო სამკურნალო საზოგადოების კლინიკებს მიმართავენ. დაფინანსების მოთხოვნის შემთხვევაში პაციენტს სამედიცინო სერვისები უნაზღაურდება გარკვეული წლიური ლიმიტის ფარგლებში, როგორც საყოველთაო ჯანდაცვის, ასევე რეფერალური მომსახურების სახელმწიფო პროგრამიდან და ასევე სოლიდარობის ფონდიდან. საზღვარგარეთ სამედიცინო მომსახურების მაღალი ღირებულებიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში ჯიბიდან გადახდების წილი აღემატება დაფინანსების ლიმიტებს, რაც მნიშვნელოვან ფინანსურ ტვირთა დაწვება ოჯახებს. და ამ გამოწვევაზე საპასუხოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით სამინისტრომ დაამუშავა პროექტი, რომელიც საზღვარგარეთ უმაღლესი თანამედროვე სტანდარტის მკურნალობას შესთავაზებს ყველა ბავშვს, ვისაც ამის საჭიროება აქვს. 300-მდე ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვი საზღვარგარეთ მაღალტექნოლოგიურ კლინიკებში სახელმწიფო დაფინანსებით მიიღებს სრულყოფილ მკურნალობას. დასკვნით ეტაპზეა მსოფლიოს წამყვანი კლინიკების შერჩევა, რომლებაც გამოთქვეს თანხმობა თანამშრომლობაზე. ამ ეტაპის დასრულებისთანავე მოხდება თანამშრომლობის გაფორმება აღნიშნულ სამედიცინო ცენტრებთან და შესაძლებელი გახდება ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ბავშვების გაგზავნა უცხოეთში სასიცოცხლო მნიშვნელობის მაღალხარისხიანი სამედიცინო სერვისების მისაღებად. უნდა აღინიშნოს, რომ ეს იქნება გარდამავალი ეტაპი. საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ უკვე დაწყებულია მუშაობა საქართველოში ბავშვთა ონკოლოგიური ცენტრის რომ გაიხსნას. საუბარია თანამედროვე სტანდარტების მაღალტექნოლოგიური აპარატურით აღჭურვილი დაწესებულებაზე, სადაც ერთ სივრცეში იქნება სამედიცინო სერვისების სრული სპექტრი, როგორც დიაგნოსტიკური, ისე სამკურნალო მიმართულებით. უახლესი სტანდარტებით სახელმწიფო პედიატრიული ონკოლოგიის ცენტრი საშუალებას მოგცემს ონკოლოგიური დიაგნოზით დაავადებული ბავშვებისთვის ქვეყნის ფარგლებშივე ხელმისაწვდომი გახდეს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება. ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამების შემდეგ სურს მოგახსენოთ იმ ფუნდამენტური ცვლილების შესახებ, რაც 2022 წლიდან ფარმაცევტული რეგულირების
მიმართულებით გაუმჯობესებისა და ხარისხიანი მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზის მიმართულებით განვახორციელეთ. Ფარმაციის მიმართულებით განხორციელებულ სისტემურ ცვლილებებს შორის უპირველესად უნდა აღინიშნოს 2023 წლიდან მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების მექანიზმის ამოქმედება. Გასულ წელს მინისტრის საათის ფორმატში ამ რეფორმის დანერგვის აუცილებლობაზე ვისაუბრე. Დღეს კი შესაძლებლობა მაქვს მისი შედეგები მოგახსენოთ. Ამგვრით სახელმწიფომ შექმნა მედიკამენტებზე მოსახლეობის მაღალი და მუდმივად ზრდადი დანახარჯების შეკავების მექანიზმი. მოსახლეობის ჯიბიდან გადახდების უდიდესი წილი ტრადიციულად სწორედ მედიკამენტებზე მოდიოდა. Წამლის ფასი ძირითად შემთხვევებში იყო არაპროგნოზირებადი, მუდმივად ცვალებადი და ძირითადად სუბიექტურ ფაქტორებზე დამოკიდებული. Საминистრო სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს მიერ უწყვეტ რეჟიმში ხორციელდება ფარმაცევტულ პროდუქტზე განსაზღვრული რეფერენტული ფასის დაცვაზე მონიტორინგი და კონტროლი. Მინდა მადლიერება გამოხატო ყველა სახელმწიფო უწყების და განსაკუთრებულად მინდა მადლიერება გამოხატო კონკურენციის სააგენტოს მიმართ ამ პროცესში აქტიური თანამშრომლობისთვის. Დღეისათვის 1600-ზე მეტ მედიკამენტზე უკვე განისაზღვრა რეფერენტული ფასი, რამაც მნიშვნელოვნად შეამცირა ამ მედიკამენტების ღირებულება. Მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზდის მიმართულებით ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი იყო თურქეთის ბაზრის გაცნაც. Ხარისხიანი და ხელმისაწვდომი მედიკამენტებით ფარმაცევტული ბაზრის უზრუნველყოფის მიზნით საქართველოს მთავრობის მიერ აღიარებული ქვეყნების ჩამონათვალს დაემატა თურქეთის რესპუბლიკა. Ამჟამად საქართველოს სააფთიაქო ქსელებში უკვე ხელმისაწვდომია თურქეთიდან იმპორტირებული 650-ზე მეტი დასახელების მედიკამენტი, რომელთა რაოდენობა ყოველდღიურად მზარდია და რაც გამოიხატა თურქეთიდან იმპორტირებული მედიკამენტების ფასის 60-80%-იან შემცირებაში. თურქული მედიკამენტების მოხმარების მაჩვენებელი მაღალია და ეს პირდაპირ აისახა ყოველი მოხმარებლის შემცირებულ დანახარჯებსა და კურნალობის ეფექტურობაზე. Შესაბამისად, ამ მედიკამენტებზე წლის ჭრილში მოსახლეობა დაახლოებით 200 მილიონი ლარი უკვე დაზოგა. Აღსანიშნავია, რომ 22-23 წლებში ჯანდაცვის სექტორში გატარებულმა ძირეულმა რეფორმებმა განსაკუთრებით ფარმაცევტული სექტორის რეგულირების სფეროში საერთო ჯამში მნიშვნელოვანი ასახვა ჰპოვა ქვეყნის საერთო ინფლაციის შემცირებაშიც. Სამედიცინო მიმართულებით ფასების შემცირების ძირითადი განსაზღვრული ფაქტორია მედიკამენტებზე ფასების შემცირება, რომელიც სამედიცინო ხარჯების საერთო სტრუქტურაში დაახლოებით 65%-ს იკავებს. სტატისტიკის სახელმწიფო სამსახურის მონაცემებით რეფერენტული ფასების დაწესებამ და თურქეთიდან მედიკამენტების იმპორტის გამარტივებამ და გაიაფებამ საერთო ჯამში მედიკამენტების მიმართულებით საბაზრო ფასები დაახლოებით 12.5%-ით შეამცირა, რამაც მნიშვნელოვანი ასახვა პოვა მიმდინარე წელს ქვეყანაში ინფლაციის განაკვეთის შემცირებაში. ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების გაძლიერებასთან ერთად მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე გაწეული დანახარჯების შემცირების მიზნით სახელმწიფო აგრძელებს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო ყველაზე ხშირად მოხმარებადი მედიკამენტების დაფინანსებას. 2022 წელს წინა წელთან შედარებით 18 მილიონ ლარზე მეტით გაიზარდა ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების ხარჯი და 40 მილიონამდე ლარი შეადგინა. Ხოლო პროგრამის მოსარგებლეების რაოდენობა 2021 წელს 224.000-დან 22 წელს 312.000-ამდეა გაზრდილი. Ჩვენი ამოცანაა რეფერენტული ფასების დაწესებით მიღებული ეკონომიით სრულად უზრუნველყოთ ამ ადამიანების მთელი წლის ქრონიკული მედიკამენტების საჭიროება. Ხარისხიან მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებისთვის არსებითი მნიშვნელობა აქვს GMP-GDP სტანდარტების სავალდებულო დანერგვას. 2022-23 წლებში გაიცა 50 საბითუმო დისტრიბუტორის GDP სტანდარტთან შესაბამისობის სერტიფიკატი. Ასევე გაცემულია 3 ფარმაცევტული წარმოებისთვის ნაციონალური GMP სერტიფიკატი. Ასევე წინა წელს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას მოგახსენეთ წამლის ლაბორატორიის პროექტის შესახებ, რომელიც გასულ კვირაში უკვე ოფიციალურად გავხსენით. მედიკამენტების ხარისხის უზრუნველყოფის მიმართულებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია წამლის ხარისხის ეროვნული ლაბორატორიის ჩამოყალიბება. წამლის ხარისხის ლაბორატორია მოკლე ვადაში აღიჭურვა და დაკომპლექტდა შესაბამისი კვალიფიკაციის კადრებით. მიმდინარეობს აქტიური მუშაობა შესაბამისი მიმართულებით საერთაშორისო სერტიფიცირებისა და აკრედიტაციის მოპოვების მიზნით. Უნდა აღინიშნოს, რომ ფარმაკოლოგიური საშუალების კლინიკური კვლევების ჩატარებასთან დაკავშირებით შემუშავებული იქნა რეგულაცია, რომელიც მაქსიმალურად ჰარმონიზებულია ევროკავშირის კანონმდებლობასთან, ორიენტირებულია პაციენტების უფლებების დაცვისაკენ და უზრუნველყოფს კვლევის ჩატარებისთვის შესაბამისი სანებართო პირობების და მექანიზმების განსაზღვრას.
Medicamente bis raționaluri gamocene bis helșet hobit miznit, casul cel sau amocmedept electronul recepte bis sau al debulos sistema. Medicamente bis recepte bis gaciprulebit, ce îngățile va șesa zlebluva, electronul receptis modului sașolebit, sistemul doneze dava cu idee, echimis mier gamoceril, medicamente bis raudenubas, mati gamoceris mizanșet onulubas, polifarmacii și înhoiul de scoaris factorus. Asta avem nici nu iarăm, ce îngadau edit mecanism ze. Romelii situaliști ne recept și medicamente sa ara brandului, ara med genericului da sa helebit gamoceras. Anișnului valdebule bismizania, ako e to si seti farmaceutului marketing ispacte bi, rodesat țarmovebeli compania etim stavazov zgarcoiul motivațiers. Concretul admati țarmovebis medicamente sa gamoceris. Ეს მანკიერი პრაქტიკა ცალსახად საჭიროებდა რეაგირებას. Და ერთი წლის განმავლობაში გამოწერილია უკვე 3 მილიონ ნახევარზე მეტი რეცეპტი. Ასევე განსაკუთრებით აქცენტი მსურს გავაკეთო საავთიაქო ნარკომანიაზე, რომელთა ბრძოლა ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია და შესაბამისად უწყვეტ რეჟიმში ხორციელდება ფარმაცევტული ბაზრის კონტროლი. Მიმდინარე ეტაპზე 280 დაწესებულებაში განხორციელდა პირველ ჯგუფს მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქტების ლეგალურ ბრუნვაზე კონტროლის ღონისძიებები, რის შედეგადაც გამოვლინდა უკანონო ფარმაცევტული საქმიანობის 220-ზე მეტი ფაქტი. Გამოვლენილი დარღვევების საფუძველზე ჩამორთვეული იქნა 800,000-მდე ერთეული პირველ ჯგუფს მიკუთვნებული ფარმაცევტული პროდუქტი. Დაწყებულია ასევე მუშაობა აფთიაქის სტანდარტის შემუშავებასთან დაკავშირებით. აღნიშნული სტანდარტი მოიცავს აფთიაქის ინფრასტრუქტურასთან, მედიკამენტების შენახვის გარემო პირობებთან, პერსონალის მოთხოვნებთან და სხვა მნიშვნელოვან კომპონენტებთან დაკავშირებულ საკითხს. Პაციენტების უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის სტაციონალური დაწესებულების სანებართო რეჟიმის სრულყოფისა და სამედიცინო მომსახურების ხარისხის საერთაშორისო დაღიარებულ სტანდარტებთან შესაბამისობის მიზნით ამოქმედა სანებართო პირობები ქირურგიული სერვისებისთვის და შეიქმნა რეანიმაციის სტანდარტი. განხორციელდა ცვლილებები მარეგულირებელ კანონმდებლობაში, რომლის შედეგადაც დარეგულირდა ნარკოლოგიური საქმიანობა, ზოგადი ანესთეზიის სტომატოლოგიური საქმიანობა, დახმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიებით მოსახურება. ამ მიმართულებით ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და უახლოეს პერიოდში სამედიცინო დაწესებულებებს წარუდგენთ ახალ მარეგულირებელ ნორმებს სხვადასხვა მიმართულებით. Მათ შორის უნდა აღინიშნოს სამედიცინო მოწყობილობების მარეგულირებელი სტანდარტის მომზადება, რომელიც დამუშავების აქტიურ ფაზაშია და მიმდინარე წლის ბოლო კვარტალში უკვე მზად გვექნება. Დარგობრივი მარეგულირებელი ნორმების განახლება კრიტიკულად მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებისა და პაციენტებისთვის უსაფრთხო და ეფექტური მკურნალობის უზრუნველყოფისთვის. Ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების შესაბამისად საქართველოს შეუერთდა პაციენტის უსაფრთხოების გლობალურ ქსელს. სამინისტროში ჩამოყალიბდა პაციენტის უსაფრთხოების საბჭო, რომელიც აერთიანებს სამთავრობო უწყებების, პროფესიული ჯგუფებისა და ასოციაციების წარმომადგენლებს. Საბჭო იქნება მთავარი პლატფორმა სამომავლოდ პაციენტის უსაფრთხოების პროგრამის მომზადების და დანერგვის კოორდინაციისთვის. Ეს მნიშვნელოვან დადებით გავლენას იქონიებს პაციენტის გამოცდილებაზე ჯანდაცვის სისტემაში და კლინიკურ შედეგებზე. Როდესაც საუბრობთ სამედიცინო საქმიანობის რეგულირებაზე, აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს ექიმების პროფესიული რეგულირების საკითხები. სახელმწიფოსთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია მოსახლეობას მომსახურებას უწევდეს მაღალკვალიფიციური ექიმები. თუმცა სახელმწიფოც ვალდებულია იზრუნოს მათი შრომის პირობებსა და უფლებების დაცვაზე. Სწორედ ამ მიზნით წელს ამოქმედდა მინიმალური ანაზღაურების მექანიზმი ექიმებსა და ექთნებისათვის. დასაქმებლისთვის გაჩნდა ვალდებულება, რომ ექიმს ყოველ საათში აუნაზღაუროს არანაკლებ 7 ლარი და ექთანს არანაკლებ 4 ლარი და 40 თეთრი. Ამ რეგულაციით ხელფასის და შეეხო სისტემაში 9000-მდე ექიმს და 8000-ზე მეტ ექთანს. Იმისათვის, რომ აღნიშნული ვალდებულება იქნას დაცული, სამინისტროს შრომის ინსპექციის სამსახური ელექტრონული სისტემის საშუალებით რუტინულად ახორციელებს პერსონალისთვის გადახდილი ხელფასის კანონთან შესაბამისობის უწყვეტ მონიტორინგს. Ჩვენი სამინისტროსთვის ასევე ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობა და დემოგრაფიული პოლიტიკა, რისთვისაც მნიშვნელოვანია რეპროდუქციული ჯანმრთელობის სერვისების ხარისხის გაუმჯობესება. მიმდინარე წელს მნიშვნელოვნად გაიზარდა ორსულთა ანტენატალური მოვლის დაფინანსება და პროგრამით გათვალისწინებული 8 ვიზიტის ფარგლებში დაემატა ახალი მომსახურებები. განხორციელდა ორსულებისთვის სამედიცინო მომსახურების მიწოდებელი დაწესებულებების შერჩევა, გადარჩევა ხარისხის შეფასების საფუძველზე.
აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულების ფარგლებში 2023 წელს პარლამენტს წარედგინება კანონი ტრანსპლანტაციის შესახებ. Კანონპროექტი ითვალისწინებს სრულყოფილი სისტემის ჩამოყალიბებას, რომელიც დაარეგულირებს ორგანოების მოპოვებას, ტრანსპორტირებას, ტრანსპლანტაციას, ასევე მიდევნებადობას და უსაფრთხოების ნორმების დაახლოებას ევროპულ სტანდარტებთან. Ასევე მიმდინარე წელს დასრულდა მუშაობა და მთავრობას წარედგინება მედიცინის დახმარებით რეპროდუქციის შესახებ კანონი. აღნიშნული კანონი ეთიკური და ხარისხის მოთხოვნების სრული დაცვით დაარეგულირებს მედიცინის დახმარებით რეპროდუქციის სფეროს. Ახლა კი მსურს განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთო ქვეყნის ჯანდაცვის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანეს მიმართულებაზე, პირველად ჯანდაცვის განვითარებაზე. Საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სტრატეგიული გეგმის თანახმად, პირველადი ჯანდაცვის დონეზე მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით დაგეგმილია ღონისძიებები, რომლებიც ამბულატორიულ დონეზე კლინიკური მდგომარეობების მართვის გაუმჯობესებას ისახავს მიზნად. Ამ პროცესის ხელშეწყობისთვის მომზადებულია და დაინერგება კლინიკური გზამკვლევები პაციენტის მართვის გაუმჯობესებისთვის ყველაზე გავრცელებული ქრონიკული არაგადამდები დაავადებების თავიდან ასაცილებლად. ინერგება ამბულატორიული სამედიცინო ისტორიის ელექტრონული მოდული, რომელიც როგორც სოფლად, ასევე ქალაქებში ოჯახის ექიმებს დაეხმარება პაციენტების შედეგების აღრიცხვასა და ანალიზში. Მნიშვნელოვანია სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგის როლის პირველადი ჯანდაცვის რეფორმის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებების მხრივ. Წელს ჰოლდინგის მართველობის პირობებში არსებითი ცვლილებები განხორციელდა სოფლის ექიმის პროგრამის ორგანიზებისა და სოფლის ამბულატორიებში სამუშაო პირობების გაუმჯობესების კუთხით. ჯანდაცვის სამინისტროს, მუნიციპალიტეტების, რეგიონის უნებულის ადმინისტრაციების, სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს ერთობლივი თანამშრომლობით საქართველოს სამედიცინო ჰოლდინგმა დაიწყო სოფლის ამბულატორიების ბალანსზე გადმოტანის პროცესი და 2023 წლის მაისის მონაცემებით საქართველოს სამედიცინო ჰოლდინგის ბალანსზე უკვე 800-მდე ამბულატორია. მიმდინარეობს 218 ამბულატორიის გადმოცემის პროცესი. 2023 წელს ხორციელდება 100-მდე ამბულატორიის მშენებლობა რეაბილიტაციის პროცესი. პროცესი გრძელდება ინტენსიურ რეჟიმში, რათა რეგიონების მაცხოვრებლებს ჰქონდეთ ხარისხიან სამედიცინო სერვისებზე ხელმისაწვდომობა სათანადო გამართულ გარემოში. Გრძელდება სოფლად პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებში ინოვაციური ტექნოლოგიების, კერძო ტელემედიცინის დანერგვა. გასულ წელს 1000-ზე მეტ ადამიანს უკვე ჩაუტარდა სპეციალისტის კონსულტაცია ტელემედიცინის სერვისების საშუალებით. მიმდინარე წლის განმავლობაში გეგმავთ, რომ კიდევ დავამატოთ ტელემედიცინის სერვისი 50 სოფლის ამბულატორიაში. Გარდა პირველადი ჯანდაცვისა, როგორც მოგეხსენებათ, სამედიცინო ჰოლდინგის მართვაშია სტაციონარული სამედიცინო დაწესებულებები, რეგიონული ჯანდაცვის ცენტრები, ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრი. ყოველ მათგანში გასულ და მიმდინარე წელს ახორციელდა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების, აღჭურვილობის განახლების, კლინიკური მიმართულების განვითარების ღონისძიებები. Მათ შორის სურს განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილო თბილისის ცენტრალურ საუნივერსიტეტო კლინიკამ, რესპუბლიკურ საავადმყოფოზე, რომელიც რამდენიმე წელიწადში გახდება ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ინფრასტრუქტურის მაღალი დონის და შესაძლებლობის მქონე სამედიცინო კომპლექსი. Უკვე შემუშავებულია რესპუბლიკური საავადმყოფოს განვითარების გეგმა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფოს ექნება მძლავრი საუნივერსიტეტო მაღალტექნოლოგიური საავადმყოფო 500 საწოლზე. Გარდა ზემოაღნიშნული მიმართულებებისა, ამ შენობაში განთავსებული იქნება ცენტრალური სისხლის ბანკი. რესპუბლიკურ საავადმყოფოში ასევე განთავსდება ბავშვთა ონკოჰემატოლოგიის ცენტრი. Ახალი რესპუბლიკური საავადმყოფო იქნება დაწესებულება, რომელიც თანაბრად იზრუნოს პაციენტებისა და სამედიცინო პერსონალის საუკეთესო ინტერესებზე. მნიშვნელოვანია აღნიშნოს, რომ აქტიურ ფაზაშია ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის ცენტრის ახალ შენობაში მიმდინარე სარეკონსტრუქციო სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც შემოდგომაზე უკვე დასრულდება და წლის ბოლომდე იქ განთავსდება ეს ცენტრი. სამედიცინო დაწესებულება უახლესი სამედიცინო ტექნოლოგიებით აღიჭურება და ის ინფექციური საავადმყოფო სტანდარტებს სრულად აკმაყოფილებს. Ამ სივრცეში განთავსდება თანამედროვე სტანდარტების მაღალტექნოლოგიური, როგორც მოზდილთა, ისე ბავშვთა ინფექციური ცენტრი და მისი გუნდი მოეწყობა უმაღლესი სტანდარტების მქონე ლაბორატორია, მიმღები და სტაციონალური განყოფილებები.
ასევე, ვეცდები მოკლედ მოგახსენოთ გადაუდებელი სამედიცინო დახმარების მიმართულებით არსებულ პროგრესზე. 2022 წელს ამოქმედა ჰოსპიტალიზაციის ელექტრონული სისტემა, რომელიც დიაგნოზისა და უახლესი კლინიკის ხელმისაწვდომობის მიხედვით ავტომატურ რეჟიმში ანაწილებს პაციენტებს და გამორიცხავს სასტრაფოს მიერ მიკერძოებულ ჰოსპიტალიზაციას. გაიზარდა გმოსდილი და პედიატრიული რეანიმობილების და ბრიგადების რაოდენობაც. 2022 წელს რეანიმობილები ოზურგეთის, ხულოს, სტეფანწმინდის რაიონებს დაემატა, ხოლო პედიატრიული პაციენტების ტრანსპორტირებისთვის რეანიმობილი დაემატა თბილისსაც. მიმდინარეობს სხვა ტერიტორიულ ერთეულებზე რეანიმობილების დამატების ორგანიზაციული პროცესი. 2023 წელს ცენტრის ავტოპარკს ევროსტანდარტების შესაბამის თანამედროვე სამედიცინო აპარატურით დაკომპლექტებული რთულ რელიეფზე გადასაადგილებლად 23 ერთეული მაღალი გამავლობის სპეცმანქანა შეემატება. დღეის მდგომარეობით ქვეყანას უკვე ემსახურება 378 სასწრაფო სამედიცინო დახმარების და 21 რეფერალური დახმარების ბრიგადა. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის თანამშრომლებისთვის ღირსეული სამუშაოს პირობების შექმნისა და მოქალაქეებისთვის გადაუდებელი დახმარების სერვისების გაუმჯობესების მიზნით ცენტრმა 2022 წელს დაიწყო და 23 წელს უკვე დაასრულა 13 რაიონული სამსახურის რეაბილიტაცია. ახალი ცენტრების მშენებლობისა და არსებული შენობების რეაბილიტაციის პროექტი უწყვეტად გრძელდება ქვეყნის მასშტაბით. სამინისტროსთვის მნიშვნელოვანი პრიორიტეტია სასწრაფო დახმარების პერსონალის სოციალური დაცვის მექანიზმების გაუმჯობესება. 2023 წლიდან ცენტრის ყველა თანამშრომელი გასულ წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული სადაზღვევო პოლისით უკვე სარგებლობს. სასწრაფო სამედიცინო დახმარების განვითარების მიმართულებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო პარამედიკოსის პროფესიის გაძლიერება. 23 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო ორი კანონპროექტი და აღნიშნული ცვლილებების თანახმად ჩამოყალიბდა პარამედიკოსის პროფესიის საკანონმდებლო საფუძველი. მნიშვნელოვნად გაიზარდა პარამედიკოსის, როგორც გადაუდებელი სამედიცინო დახმარების მიწოდებელი რგოლის მნიშვნელობა. მოსახლეობის ეფექტური გადაუდებელი სამედიცინო მომსახურების უზრუნველყოფისთვის დაიწყო მოტომედიკოსის პროექტის განხორციელებაც. შესაბამისად, აღჭურვილი მოტოტრანსპორტი უკვე შესყიდულია. ტრანსპორტი დაკომპლექტებულია და გადამზადებული ექიმებით და პარამედიკოსებით. სამედიცინო მოტოციკლებით ოპერატიულად ხორციელდება გამოძახებაზე გასვლა და სწრაფი და ეფექტური სამედიცინო დახმარების აღმოჩენა, როგორც სეზონურად საკურორტო ზონებში, ასევე დედაქალაქში. საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი სურველებს თავაზობს პარამედიკოსის სპეციალიზაციის კურსის გავლას, პარამედიკოსთა დასაქმების მყარ გარანტიებს და ადეკვატურ სახელფასიანას ზღაურებას. ეს არის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოიყენონ განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, რომლებიც ამჟამად იმყოფებიან პროფესიის შერჩევის პროცესში. სურს განსაკუთრებით აღვნიშნო, რომ სამინისტრო წარმატებით მუშაობს მსოფლიო ბანკის ადამიანური რესურსის გაძლიერების პროექტის ფარგლებშიც. პროექტი ბიუჯეტის შემავსებელი სესხის მექანიზმით ხორციელდება. ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სფეროში კონკრეტული შედეგების მიწევის შედეგად ქვეყნისთვის 350 მილიონ ევროზე მეტი ოდენობის სესხი იქნება ხელმისაწვდომი. გასულ წელს დაგეგმილზე ორი წლით ადრე შესრულდა ამ მექანიზმის ორი პირობა, DRG შემოღებით და რეფერენტული ფასების დანერგვის მიმართულებით. ძელდება აქტიური მუშაობა პირველად ჯანდაცვასთან და ელექტრონული სისტემების გაძლიერებასთან დაკავშირებული ამოცანების შესრულებაზე. ასევე მიმდინარეობს მიზნობრივი სოციალური დახმარების სისტემების დახვეწა, რაც გააუმჯობესებს სოციალური ბენეფიტების მიზნობრივ და დროულ მიწოდებას ბენეფიციარებისთვის. ჯანმრთელობის დაცვის საკითხებზე საუბარს დავასრულებ საუკუნის გლობალური გამოწვევის COVID-19 პანდემიის საკითხით. როგორც მოგეხსენებათ, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ მიმდინარე წლის 5 მაისს პანდემია ოფიციალურად დასრულებულად გამოაცხადა. ჩვენ ერთად გავიარეთ ურთულესი სამი წელი. სახელმწიფომ ნამდვილად გამოიყენა ყველა შესაძლო ბერკეტი და რესურსი, რათა ადამიანებისთვის მაქსიმალურად აერიდებინა მოსალოდნელი საფრთხეები. გამოვიყენებ შესაძლებლობას და მადლობას გადაუხდი უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნის ყველა ღირსეულ სამედიცინო პერსონალს, იმ დაუღალავი შრომისთვის, რომელიც თითოეული პაციენტისთვის მადგას წიეს. რამდენადაც საგანგებო რეჟიმი არამხოლოდ ეროვნულ, არამედ გლობალურ დონეზე უკვე მოხსნილია,
ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა კვლავ მიმართოთ ჩვენი ყურადღება და რესურსები საქართველოს 2022-30 წლების ზამთრობის დაცვის ეროვნული სტრატეგიით განსაზღვრულ პრიორიტეტებზე, რომელიც სრულ თანხმედრაშია მდგრადი განვითარების მიზნების უმთავრეს მიზანთან, ჯანმრთელი ცხოვრებისა და კეთილდღეობის მიწევასთან ყველა ასაკის ადამიანისთვის. Ახლა კი მოგახსენებთ მოსახლეობის სოციალური დაცვის მიმართულებით განხორციელებული მნიშვნელოვანი საქმიანობის შესახებ. უპირველესად შევეხებით ჩვენი საზოგადოების ყველაზე მნიშვნელოვანი წევრების, ბავშვების უფლებების დაცვის საკითხს. აღნიშნული მიმართულებით საქართველომ მართლაც მნიშვნელოვანი რეფორმები განახორციელა. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული იქნა ბავშვის უფლებათა კოდექსი, რომელიც მაღალ სტანდარტს აწესებს ბავშვთა უფლებების რეალიზების თვალსაზრისით. მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა და არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების მიმართულებითაც. შემოღებული იქნა ბავშვზე ორიენტირებული სოციალური დაცვის პროგრამები და მრავალი სხვა. გამომდინარე იქიდან, რომ ბავშვები საზოგადოების განსაკუთრებული ჯგუფია, მათი უფლებების რეალიზება მთავრობა სხვადასხვა მიზნობრივი პროგრამებით და პროექტებით ახორციელებს. 2015 წლიდან მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამის ფარგლებში დაწესებულია ბავშვის ბენეფიტი. 2022 წელს ეს თანხა 150 ლარამდე გაიზარდა. 2023 წლის ივლისიდან კი ეს თანხა 200 ლარამდე იზრდება. შესაბამისად 2023 წელს სოციალურად დაუცველი ბავშვები 9 მილიარდ ლარამდე ფინანსურ დახმარებას მიიღებენ. Ყოველწლიურად იზრდება სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვზე ზრუნვის სახელმწიფო პროგრამის ბიუჯეტიც და მრავალფეროვანი ხდება პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული მომსახურებები. 2023 წელს პროგრამის ბიუჯეტი 76 მილიონ ლარს შეადგენს, რაც დაახლოებით 15 მილიონი ლარით აღემატება 22 წლის ბიუჯეტს. 2022 წელს თბილისში ამოქმედა არასრულწლოვანის მიმართ განხორციელებული სექსუალური ძალადობის ხვერპლი ბავშვებისთვის ბარნახოსის მოდელის მომსახურების ცენტრი, რომელიც არის ამ ტიპის მომსახურების ევროპული სტანდარტის ცენტრი. აღნიშნულ ცენტრში ძალადობის ხელ ბავშვებს მომსახურება მიეწოდებათ 5 სახელმწიფო უწყების, ზრუნვის სააგენტოს, საქართველოს პროკურატურის, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, იურიდიული დახმარების სამსახურისა და სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მონაწილეობით. მომსახურება გულისხმობს ერთ სივრცეში როგორც რეაბილიტაციო სერვისის მიწოდებას, ასევე საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების უზრუნველყოფას. ბავშვებს ადგილზევე უტარდებათ ექსპერტიზა და შესაბამისი სამედიცინო შემოწმება. გახსნიდან მომსახურებით უკვე ისარგებლა 125 ძალადობის ხერხმა არასრულწლოვანმა. ქვეყანაში ბავშვთა დიდი ზომის დაწესებულებების დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი პრაქტიკულად დასკვნით ფაზაშია. 2022 წელს კი განხორციელდა თბილისის ჩვილ ბავშვთა დაშლა და შეიქმნა 3 მცირე საოჯახო ტიპის სახლი, სადაც განთავსდნენ ეს არასრულწლოვანები. აღნიშნულ მცირე საოჯახო ტიპის სახლებში ბავშვებისთვის უზრუნველყოფილია ოჯახურ გარემოსთან მაქსიმალურად მიახლოებული და მათ ინდივიდუალურ საჭიროებებზე ორიენტირებული ზრუნვა და განვითარება. ბავშვების ნაწილი მათი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე მუდმივად აგრძელებენ მკურნალობას შესაბამის სამედიცინო დაწესებულებებში. დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების ხელშეწყობის მიზნით ქვეყანაში გრძელდება ყოველთვიური ფულადი დახმარების გაცემა მესამე და მომდევნო ბავშვებზე იმ რეგიონებში, სადაც ბუნებრივი მატება არ აღინიშნება. დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ამ დახმარების მიღებია ყოველთვიურად 12000 ბავშვი, ხოლო პროგრამის წლიური ბიუჯეტი 23 მილიონ ლარს შეადგენს. ასევე სურს ხაზი გაუსვა ჩვენი ხანდაზმული მოქალაქეების საპენსიო უზრუნველყოფის საკითხებს. სახელმწიფო პენსიის შესახებ საქართველოს კანონში განხორციელებული ცვლილებების შესაბამისად 2021 წლიდან ამოქმედა პენსიის ინდექსაციის წესი. 2022 წელს არსებული მაღალი ეკონომიკური მაჩვენებლების გათვალისწინებით 2023 წელს სახელმწიფო პენსიის ოდენობა 70 წლამდე მოსახლეობისთვის განისაზღვრა 295 ლარით, 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერებისთვის 365 ლარით, მაღალმთიან დასახლებაში შესაბამისად 354 და 428 ლარით. სახელმწიფო პენსიას ყოველთვიურად 815000-ზე მეტი პირი იღებს, ხოლო საპენსიო უზრუნველყოფის მიზნით 2023 წელს გათვალისწინებულია 3 მილიარდ 200 მილიონ ლარზე მეტი. აუცილებელია აღნიშნოთ შეშმოპირთა უფლებების დაცვის მიმართულებით განხორციელებული საქმიანობა.
შეშმო პირთა უფლებების დაცვის რეალიზების მიზნით კვლავ აქტიურად გრძელდება მუშაობა როგორც ფულადი დახმარებების ზრდის ასევე მხარდამჭერი მომსახურებების განვითარების მიმართულებით. Კერძოდ 2023 წლიდან საქართველოს პარლამენტის და საქართველოს მთავრობის ერთობლივი ძალისხმევით საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების სოციალური პაკეტი და გაიზარდა 65 ლარით. Ასანიშნავია, რომ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით 2022 წლიდან საჯარო საქმიანობის განხორციელების პარალელურად სოციალური პაკეტის მიღების უფლება მოიპოვა საჯარო სექტორში დასაქმებულმა ყველა შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირმა. Აქტიურად მიმდინარეობს შეშმო პირთა დიდი ინსტიტუციების დაშლის პროცესი, რაც გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დიდი ზომის დაწესებულებების დახურვას და მათ ჩანაცვლებას მცირე ზომის, ოჯახურ გარემოსთან მიახლოვებული ალტერნატიული ზრუნვის მომსახურებებით. Ამჟამად პროცესი მიმდინარეობს დუშეთისა და მარტყოფის შეშმო პირთა პანსიონატებში. 2023 წელს შემუშავდა და დამტკიცდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დამოუკიდებელი ცხოვრების და деинституционализации стратегия და самокმედოგებმა. Გარდა ამისა, საერთაშორისო პარტნიორების ხარდაჭერით მიმდინარეობს მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც შეეხება შესაძლებლობის შეზღუდვის სტატუსის განსაზღვრის სამედიცინო მოდელის ჩანაცვლებას ბიოფსიქოსოციალური მოდელით. Რეფორმა გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მინიჭებას არამხოლოდ სამედიცინო დიაგნოზის, არამედ ფუნქციური შეფასების საფუძველზე. Აღნიშნული რეფორმა მიმდინარეობს შესაბამისი დანერგვის სამოქმედო გეგმის მიხედვით. 2023 წლიდან საპილოტო რეჟიმში ამოქმედება ორი ახალი სოციალური პროგრამა. Შინმოვლისა და პერსონალური ასისტენტის მომსახურებები ხანდაზმულებისთვის და შეშმო პირებისთვის. Მნიშვნელოვანია აღნიშნოს მიზნობრივი სოციალური დახმარების საკითხები. Როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანაში მოქმედებს მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამა, მთავარი ინსტრუმენტი, რომელსაც საქართველო მოწყვლადი შინამეურნეობების ფინანსური რესურსების უზრუნველყოფისთვის იყენებს. Ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებაზე დაფუძნებული პროგრამა ხანდაზმულობის პენსიის შემდეგ ყველაზე დიდია როგორც ხარჯების, ისე მოსახლეობის დაფარვის თვალსაზრისით. Აქ მე უნდა აღინიშნოს, რომ სოციალურად დაუცველი ოჯახების იდენტიფიცირებისა და დახმარების მიზნით ქვეყანაში გამოიყენება ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასების მეთოდოლოგია, რომელიც კეთილდღეობის შეფასებას მსოფლიო პრაქტიკაში აღიარებული მეთოდოლოგიის და მიხედვით იყენებს და შესაძლებლობას გვაძლევს მოვახდინოთ ოჯახების რანჟირება მათი კეთილდღეობის მიხედვით და შესაბამისად უზრუნველყოთ მოწყვლადი ოჯახები მონეტარული და არამონეტარული დახმარებებით. Როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზე. Ამჟამად პარტნიორი ორგანიზაციების ხარდაჭერით მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ოჯახების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასების მეთოდოლოგიის განახლებაზე და დახვეწაზე. Რათა იგი პასუხობდეს ქვეყანაში არსებულ სოციალურ-ეკონომიკურ სიტუაციას და საჭიროებს გაიზარდოს პროგრამის მიზნობრიობაც. Რაც შეეხება სოციალური დახმარების სხვა პროგრამებს, როგორც მოგეხსენებათ, გარდა ზემოაღნიშნული სოციალური პროგრამებისა, სოციალურად დაუცველი ბოდიში ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებული ოჯახებისთვის გათვალისწინებულია ელექტროენერგიის და სასმელი წყლის საფასურის სუბსიდირება. 200.000-ზე მეტ ოჯახს უსუბსიდირდება წლიურად 16 მილიონი ლარი. 2023 წლიდან საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით მიწისქვეშა სამუშაოებზე დასაქმებული პირები, მამაკაცები 60 წლის ასაკიდან და ქალები 55 წლის ასაკიდან, რომელსაც აქვთ ბოლო 10 წლის განმავლობაში მიწისქვეშა სამთო სამუშაოებზე უწყვეტი სამუშაო სტაჟი, საპენსიო ასაკის მიღწევამდე იღებენ ყოველთვიურ სოციალურ დახმარებას სახელმწიფო პენსიის ოდენობით. Ახვე გავაჟღერებ ინფორმაციას მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ, რომელიც ჩვენი მოქალაქეებისთვის გაუმჯობესებული სოციალური სერვისების მიწოდებას ისახავს მიზნად. Კერძოდ 2023 წელს დაინერგება სერვისების ერთი ფანჯრის პრინციპით მიწოდების მექანიზმი, რაც გულისხმობს რეგიონალურ დონეზე ჯანმრთელობის, ბავშვების ზრუნვის, სოციალურ და დევნილთა საკითხებზე მოქალაქეთა ერთსივრცეში სწრაფ და ხარისხიან მომსახურებას. Ამ მიზნით იწყება სოციალური მომსახურების 13 სერვის ცენტრის სარეაბილიტაციო სამშენებლო სამუშაოები. განახლებულ ინფრასტრუქტურასთან ერთად დაინერგება ახალი ელექტრონული სისტემები, გადამზადდება პერსონალი და საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდება თანამედროვე სტანდარტების სოციალური მომსახურების სისტემა.
2023 წლიდან მნიშვნელოვანი ცვლილება განხორციელდა დეკრეტული შვებულების ანაზღაურების თვალსაზრისითაც. Თანხა 1000 ლარიდან 2000 ლარამდეა გაზრდილი. Სოციალურ სააგენტოს ბენეფიციარების მომსახურე ბანკთან მიწეული შეთანხმებით გადაიხედა მომსახურების პირობები და 2023 წლის იანვრიდან განისაზღვრა ფიქსირებული მაქსიმალური ზღვარი სესხებზე, რეფინანსირების განაკვეთს პლუს 15%-ის ოდენობით. Რაც შეეხება ჩვენი ხელისუფლებისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხს, დასაქმების პოლიტიკას, როგორც მოგეხსენებათ, მთავრობის ერთ-ერთ უმთავრეს ამოცანას განისაზღვრება დასაქმების ხელშეწყობა. Შრომის აქტიური პოლიტიკის გაძლიერებით, როგორც მოგეხსენებათ, დასაქმებით ხელშეწყობის სააგენტო 2020 წლის 1 იანვრიდან ფუნქციონირებს. Სააგენტო ქვეყანაში ახორციელებს შრომის ბაზრის აქტიურ პოლიტიკას და სამუშაოს მაძიებლებს თავაზობს დასაქმების ხელშეწყობის სხვადასხვა მომსახურებას. Აწვდის ინფორმაციას ბაზარზე არსებული აქტიური ვაკანსიების შესახებ. Მართავს დასაქმების ფორუმებს და სამუშაოს მაძიებელთა კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით თავაზობს ისეთ პროგრამებს, როგორიცაა პროფესიული მომზადებისა და გადამზადების მოკლევადიანი კურსი, სტაჟირება, ხელფასების დაცული სამუშაო ადგილების სუბსიდირება და საკვაძო კომპეტენციების განვითარების სასწავლო კურსები. Აღნიშნული სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში დასაქმების ხელშეწყობის სხვადასხვა აქტივობის განხორციელების შედეგად ღია შრომის ბაზარზე 2022 წლიდან 16500-მდე სამუშაოს მაძიებელია უკვე დასაქმებული. Გასულ წელს საქართველოში უმუშევრობის დონე 2021 წელთან შედარებით 3.4%-ით არის შემცირებული და 17.3%-ი შეადგინა. Საქსტატის მონაცემებით 2022 წელს დასაქმების დონე გაზრდილია როგორც ქალაქის, ისე სოფლის ტიპის დასახლებებში. შესაბამისად 2-3.2%-ული პუნქტით და 54% და 52%-ს შეადგენს. Როგორც თქვენთვის ცნობილია, 2022 წლის 1 მარტიდან ქვეყანაში ხორციელდება საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების ხელშეწყობის ქვეპროგრამა, რომლის მიზანია სოციალურად დაუცველი პირების მიმართ შრომის ბაზრის აქტიური პოლიტიკის განხორციელება მათი საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების ხელშეწყობისა და სოციალური დაცვის დახმარების უზრუნველყოფის გზით. Სოციალურად დაუცველ პირს, რომელიც ჩაერთვება საზოგადოებრივ სამუშაოებზე დასაქმების ხელშეწყობის ქვეპროგრამაში, 4 წლის განმავლობაში უწყვეტად უნარჩუნდება მინიჭებული ქულა. Ამ ქულასთან მიბმული საარსებო შემწეობა და ყველა ის ბენეფიტი, რომლითაც მანამდე სარგებლობდა. Ამ ოჯახის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა 4 წლის განმავლობაში არ დაექვემდებარება გადამოწმებას სოციალური მომსახურების სააგენტოს მხრიდან. Აპრილის მდგომარეობით, თუ საარსებო შემწეობის მიღებია დაახლოებით 660,000 პირი, აქედან დაახლოებით 173,000 პირს, ოჯახის წევრის საზოგადოებრივი დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამაში ჩართვის გამო 4 წლის განმავლობაში გარანტირებულად უნარჩუნდება საარსებო შემწეობის მიღების უფლება. Ქვეპროგრამის დაწყებიდან 2023 წლის 1 კვარტლის მდგომარეობით საზოგადოებრივ სამუშაოზე აქტიური კონტრაქტი აქვს 31,600 სოციალურად დაუცველ პირს. Მათ შორის 3,200-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. 4,500-ზე მეტს შეუწყდა დასაქმების კონტრაქტი. Ასევე საკუთარი ეკონომიკური საქმიანობის ფორმალიზება უკვე მოახდინა 2,000-ზე მეტმა მოსარგებლემ. ღია შრომის ბაზარზე მათგან დასაქმებულია 12,600 ადამიანი. Ახვე მოგახსენებთ შრომითი მიგრაციის მიმართულებით განხორციელებულ ნაბიჯებს. Შრომითი მიგრაციის რეგულირების მიზნით, როგორც ემიგრაციის, ასევე იმიგრაციის, მომზადდა და საქართველოს პარლამენტს წარედგინა შრომითი მიგრაციის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების პროექტი, რომელმაც წარმატებით გაიარა მეორე მოსმენა. ცვლილებები ეხება ისეთ საკითხებს, როგორიცაა საშუამავლო კომპანიების სავალდებულო სერტიფიცირება, საშუამავლო კომპანიების საქმიანობაზე სახელმწიფო მონიტორინგის ეფექტიანი სისტემის ჩამოყალიბება. Ადგილობრივ შრომის ბაზარზე უცხოელების დასაქმების პროცესის საკანონმდებლო დონეზე რეგულირება და მათ დასაქმებაზე სახელმწიფო მონიტორინგის ეფექტიანი სისტემის ჩამოყალიბება. Შრომითი მიგრაციის სფეროში სახელმწიფოთა შორისი თანამშრომლობის განვითარებისა და საზღვარგარე დროებით ლეგალური დასაქმების შესაძლებლობის გაფართოების მიზნით საქართველოს მთავრობას უკვე აქვს გარკვეული შედეგები. Კერძოდ, 22 წლიდან საზღვარგარეთ გერმანიასა და ისრაელში დასაქმდა 1500-მდე საქართველოს მოქალაქე. პარალელურად მიმდინარეობს დიალოგი ევროკავშირის სხვა წევრ ქვეყნებთან: პორტუგალიასთან, ესპანეთთან, ჩეხეთთან, ხორვატიასთან, ავსტრიასთან, ირლანდიასთან, სლოვენიასთან, კვიპროსთან და უნგრეთთან.
დროებით ლეგალურად დასაქმების ცირკულარული შრომით იმიგრაციის შესაძლებლობების გამოვლენის მიზნით. Ახლა კი მსურს განსაკუთრებით აღვნიშნო შრომის ინსპექციის მიერ განხორციელებული მნიშვნელოვანი საქმიანობა. შეგახსენებთ, რომ შრომის უფლებების დაცვისა და ღირსეული სამუშაო პირობების უზრუნველყოფის კუთხით სამინისტროს საქმიანობა რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. Უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია დასაქმებულთა უფლებების დაცვა, რომლის რეალიზებისთვის 2022 წლიდან შრომის ინსპექციის სამსახურმა საქართველოს მასშტაბით ყველა ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელ აქტიურ სუბიექტზე განახორციელა ჯამში 4700-ზე მეტი ინსპექტირება, რომელიც მოიცავდა ზედამხედველობას როგორც შრომის უსაფრთხოების და ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით, ისე შრომის კანონმდებლობით გათვალისწინებული უფლებების აღსრულებისა და იზოლებითი შრომის და შრომითი ექსპლუატაციის შემთხვევების გამოვლენისა და პრევენციის მიმართულებით. Შრომის უსაფრთხოებაზე ზედამხედველობის კუთხით ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ 2022 წელთან შედარებით 24%-ით არის გაზრდილი შემოწმებული ობიექტების რაოდენობა, რომელთაც სრულად გამოასწორეს გამოვლენილი დარღვევები პირველივე გადამოწმებისას. Აღსანიშნავია, რომ სამუშაო ადგილზე შრომის უსაფრთხოების ნორმების ზედამხედველობის სისტემის ჩამოყალიბების შედეგად მნიშვნელოვნად ცირდება სამუშაო ადგილებზე საწარმოო უბედური შემთხვევების შედეგად გარდაცვლილთა რაოდენობა. 2022 წელს 2018 წელთან შედარებით შემცირებულია 41%-ით. ასევე დასაქმებულთა სამუშაო დროის რეგულირების მიზნით მთავრობის დადგენილებით მინიმუმამდე შემცირდა სპეციფიკური სამუშაო რეჟიმის მქონე დარგების ჩამონათვალი. შესაბამისად დადგინდა არა უმეტეს 40-საათიანი სამუშაო კვირა. ზედმეტად ნამუშევარი საათები კი ითვლებაზე განაკვეთურად და დამატებით უნდა ანაზღაურდეს შესაბამისი წესით. 2022 წელი აქტიური იყო დევნილთა და ეკომიგრანტთა განსახლების კუთხითაც. გასული წლის განმავლობაში 3530-ზე მეტ დევნილ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი, საიდანაც 2598 ოჯახი უზრუნველყოფილი იქნა ეგრეთ წოდებული სოფლად სახლის პროგრამის ფარგლებში. 500-ზე მეტ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ბინა, ხოლო 428-ს დაუკანონდა სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საცხოვრებელი ფართები. მინდა აღვნიშნო, რომ 2022 წელი არის რეკორდული წელი ბოლო 30 წლის განმავლობაში წლების მიხედვით გადაცემული ბინების რაოდენობით. რაც შეეხება 2023 წელს, მიმდინარე წლის განმავლობაში უკვე 900 დევნილ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფაქტი და ეს ციფრი წლის ბოლომდე კიდევ მნიშვნელოვნად გაიზრდება. აღსანიშნავია, რომ 2022 წელს დევნილთა საცხოვრებლით უზრუნველსაყოფად 105 მილიონი ლარი დაიხარჯა, ხოლო 2023 წელს ამ მიმართულებით გამოყოფილი ასიგნებები 230 მილიონ ლარზე მეტ შეადგენს. განსახლების პარალელურად სამინისტრო აქტიურად მუშაობს ახალი მშენებლობის დაწყების კუთხითაც. დღეის მდგომარეობით უკვე დასრულებულია პროცედურები, გაფორმებულია ხელშეკრულებები ტენდერში გამარჯვებულ კომპანიებთან და დაწყებულია მასშტაბური სამშენებლო სამუშაოები საქართველოს 5 ქალაქში. აღნიშნული პროექტის ფარგლებში 6000 ახალი ბინა 400000 კვადრატულ მეტრამდე ფართი შენდება დევნილი მოსახლეობისთვის თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ზუგდიდსა და ბორჯომში. დევნილთა განსახლების მსგავსად სამინისტრო აქტიურად მუშაობს სტიქიური მოვლენების შედეგად დაზარალებული მოსახლეობის განსახლების საკითხებზე. 2022 წელს 271 ეკომიგრანტ ოჯახს გადაეცა ბინები და სახლები უსაფრთხო გარემოში, ხოლო 2023 წელს დამატებით 300 ოჯახისთვის იგეგმება საცხოვრებელი სახლების შესყიდვა. ბოლოს მინდა შევეხო ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც უკრაინელ ტოლვილებს უკავშირდება. მათთვის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების, უცხო ქვეყანაში ცხოვრების შემსუბუქების მიზნით სამედიცინო მომსახურების, ასევე სოციალურ-ეკონომიკური მხარდაჭერის პროგრამები მოქმედებს. Процесс კი დევნილთა სააგენტო წარმატებით მართავს. ამ პერიოდის განმავლობაში 6600-ზე მეტ ადამიანს დაუფინანსდა ჯამში 6.300.000 ლარზე მეტი სხვადასხვა სახელმწიფო ფულადი დახმარებების ნაწილში. დასასრულს მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს მისი პრინციპული მხარდაჭერისათვის, მინისტრთა კაბინეტს, ყველა პარლამენტარს, ვინც გულწრფელად გვერდში გვედგა ამ რთული საკანონმდებლო ინიციატივების დამტკიცების პროცესში. ჩვენ ერთად ვაკეთებთ მნიშვნელოვან რეფორმებს ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის გასაუმჯობესებლად. დიდი მადლობა.
Mahlova, anul acesta și cât vrea tabzandet, cadă divat, cu toți sejimze de șindec, cu toți băieți sunt nebam. Vladimir Tahadze șindec, zădă lumineț. Tidi Mahlova, Vadon Shalvat, Vadon Azura, ministru, pirata și Madgalu Masanek, tatma bzane bule, votken, dam tauret, că ni sitho madlobit. Premierism imbarta, tauropism imbarta, me, David Slep madlobit, am adamiene bisada, tweni, gansakutrebuli, vatsvist, tweni samnisos, nebisferi, caromadgenis, mimart. Tweni carmateba, motivatori carida, gansakutrebuli, zalis konia, tweni kwehni carto carmateba si da, minda e carmateba usuro, tito ulima damia, somolic, tweni mier, controlubat, sferoșic neba, tasakabuli, tweni hemzganelobit. Ori se kitho aminda. Mă movis mine, ertez, da, mă orezez, prins gasca de bași, mohse ne bași, ho, cargat, mă miniște, mă miniște, dau ceava zostor, a gasca de talebi. Ce e batet? E sali ceni, sa brendo tema, cartele ma, șef zelit, israt, soprioși, era în mersez luda, cauhadet, cauhsenit, es care vida, e ha, beuri, mim de vari caus. Magra, mă uiți, ce e batet? Da, e mata componenți, pe ce batet este componenti, da, e ambițiul tema, zalia, nu, orieta, sos da, hutse, სრული ელიმინაციაზე გვაქვს პრეტენზია. AIF-ში C, CGPT-ი, BGPT-ი, რამ მდგომარეობაში მიმყოფებით ამ ეტაპებზე, როგორი არის თქვენი სამინისტროს ზაობა სისტემაში მოღვაწე სუბიექტებთან ერთად. Და მეორე თემა, ეს არის თქვენი გეგმების შესახებ, სამინისტროსი ცნობილია, მე თვითონ ვესწრებოდი იმ პრეზენტაციას, რომელიც რესპუბლიკურ საავტობუსს ეხებოდა ამ საკმაოდ საინტერესო პროექტს. Მე ჩვენ წამოვედით, თქვენ უკვე შალოდ კოლექტივთან ჰქონდა შეხვედრა და დეტალები არ ვიცი, იქ ერთი მომენტი არის ძალიან საინტერესო. Რა ბედი ელოდება აი ამ ტრანსფორმაციის დროს იმ დასაქმებულ ადამიანებს, ექიმებს, ექნებს, ორიოდე ცოტა, რამოდენიმე ცამეტი თუ შეიძლება ბატონ შალოდ ამიმართეთ. Იმიტომ რომ ჩვენთვის ყველასთვის სახელმწიფოს ზრუნვა თვითონ იმ ადამიანებზე, რომლებიც თვითონ არიან ზრუნველები სხვათა ჯანმრთელობის მიმართ, ეს განსაკუთრებული ფენომენია. Და თან ის წყვეტა, რომელიც რავადებში იქნება დასრულებული პროექტი, იმ წყვეტის დროს სად იქნებიან დასაქმებული ეს ადამიანები, რამეთუ მათი უნარჩვევებმა გადაჩვევა ეცეს და საჭირო ისინი მუდმივად იყვნენ მოთხოვნად რეჟიმში. Დიდი მადლობა. ზაზა ლომინაძე, შემდეგ რიმა ბერაძე. Madlaba, batona თავმჯდომარე. Mogu să mă uit, batona Zurav, mogu să mă uit, Teltkoen Zgunz. Dar în Didi Madlaba s-a interesat, am niște nouă informații uli, bohse ne bisatvis. Ce am zgamus la de, sam și chit fost dau somn tu și izleba, piruel e, ese heba, s-a zogat o lipsis, carga tare, ți nobili rom, orieta sos două uriți list nume bridan, cu ecana, gada vida, DRG Sahal sistema Z, da finansebis, da mindat cu un pțanet rom, șarșan, dacă se vorbește de aici, da, ucă, dres, ședegebze sau obrupt, referentul pasiv se rasul dide se virseva. Mai interesant să am extrani analize de DRG standard ca și rebitra, ca moțul obisnuit în ce vorta, aristoara, raimem nici nu lovani, harvezebi, da, să ai tot geam și cu nișe pasiva rugurbi, am ahali sistemis. Mă urește că tu ești teba, met personalis, anas gaure, da, ești trum, da, cesta, orieta sunt da samit, da, minimalul, sa helpa su anas gaure, ba sa atobrivi, ce nișe helpa, echitembis, da, echime, bistrumelis, arian, staționar și da, arian sa obalta o programă și homar gegmaut. Igive s minimalul helpasis dat se sebas, pirul de geandat sus golul și bomușave echimebis, ectinebis da se șemdec, ta am avut rost sa helpaso anaza urebastan, mai interesant strogorie, tu ai niște heduleba, mogă să ne bat, magalti în region și bomușave echimebis da sa ne trebuie bendanamats, magalti în region și mușo obisatvis, homar picrop troic, sa strapo brigade bisimț golebis sa ne trebuie, imatat și hotes danamati. Da, bolul meu, să mergem și cu esari, cu inimă să zreba, rogura i-a saheba, ceanda, suis, helbisat, nouă bază, im holding, ebis funcție, reba, romlepșit, farmaceutul, sa medicină, da, sa da, sa o companie, bia, iertat, gaertia nebuli. Homar miga și diat rom, sa cerua, este tibe reformis, gata, reba, ca în hurție, reba, romlepșit, farmaceutul, companie, bis, sa medicină, da, sa se bule, bis, da, sa da, sa o companie, bis, martulobis, pe se iertfande. Asulul, avit Rima Beradze, Bejan Tsakhadze. Mogisalmebit.
Pactia rom bolot lebit gan maulobashi, janta tuis politica, kwekanashi tireulat shei tsualada, gaun jobesta. Kwela isakit hiromuzet tkweni saubret pat nazura, tkweni sankarishi, etmanet zem nishnelovania, da shoda shoda socialuri tkupis interesev skamohatas. Memindest konkretul sakitan da kaushirebit, shegek it hotetik it hodasva, rogor tkweni tsnobilia, orieta sotzda samit, lis pirveli ivlisidan, socialurat dautsel. Bavshebs qovelthiurat dakhmareba ukve 200 lari gauxtebat, aseti bavshebi ki ikneba 230000 da byudzhetidan damatebit 70 milioni lari gamoiqopa. Ma interesebs am dakhmarebis garda romosatvis es premieris gadaqoteliba zalyan mishnelovania da zalyan bevri ojakhisatvis ikneba umnishnelovanesi dakhmareba, sva sotsialuri gaumjobesebis miznit kidev ra programebi funktsionirebs, upro detaluri informatsia ar mogvatsodo da ras siakhle Bicnema damatebit am saketan dakavshirebit. Mulot Bejantsakadze Dimitri Khundada. Ogesalve gadano ministrom da madloba navdilat zalyan saputzvliani შემცირებასთან დაკავშირებით. Მე მაინც ორი კითხვა მექნება. ბატონო მინისტრო, გასულ წელს ჩვენ ვიცით რომ დავიწყეთ თურქეთის ბაზარი გაიხსნა, რომელმაც მიუხედავად რავალის რეგულაციისა, მოსახლეობა და საზოგადოება დადებითად აფასებს ამ პროექტს. რათანხა დაზოგა ჩვენმა მოსახლეობამ ამ მიმართულებით და სამომავლოდ კიდევ რას უნდა ველოდეთ ამ კუთხით. Და მეორე, კიდევ მეორე კარგი პროექტი და რეფორმა განახორციელეთ, თქვენ დაიწყეთ უფრო სწორად, ეს არის პირველადი ჯანდაცვის სისტემაში, მოსახლეობაში, ჩვენ მოსახლეობაში და განსაკუთრებით რეგიონებში, სოფლებში, დაბებში, გადმოგეცათ მიწის ნაკვეთები, ზოგან გასარემონტებელი ამბულატორები, რომელიც პირველადი ჯანდაცვის ობიექტი იყო და სავალალო მდგომარეობაში იყო. Რა ეტაპზეა ეხლა ეს რეფორმა და როდის ველოდოთ პირველი გარემონტებული თანამედროვე სტილის ამბულატორიებს სოფლებში, რასაც მოსახლეობა ძალიან სურმოუტყვილად ელოდება. ალბათ. დიმიტრი ხუნდაძე, მეტად იწავა. მოგესალმებით, ბატონო ზურაბ. პირველ რიგში მინდა მადლობა გითხრათ თქვენს და თქვენს გუნდსაც საქმიანობისთვის და კარგი კომუნიკაციისთვის ჯანდაცვის კომიტეტთან, რამაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Tot beuri să ai tot să acmii a ertat să câte beuri. Chiar când își obret sistemul celor de farmacie și își obret turcul bazris Kazakhstan sânda căpșire bit medicamente bis referendum pasăp sânda căpșire bit. Amar atunci unu pozitiv roliși asrula. Chemistul magazarda medicamente bis pasăp bisem cirda da bisem cirda mosacrobași jibidan dala harjebi. Magram, ჩვენ ასევე ვნახეთ, რომ ცალკეული ფარმაცევტული კომპანიები გარკვეულ საბოტაჟს ეწეოდნენ, შეინიშნებოდა დეფიციტი კონკრეტული მედიკამენტების და შესაბამისად ფასების ხელოვნური ზრდა. Ეს რისკები, რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო, ჩვენ კომიტეტში ერთად გვისაუბრია, თქვენ საჯაროთაც განაცხადეთ ეს და კონკურენციის სააგენტომ დაიწყო ამ საკითხთან დაკავშირებით მოკვლევა. Რომ გვითხრათ რა ეტაპზეა მოკვლევის პროცესი, რა გამოვლინდა და რას შეიძლება ველოდოთ და თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს რისკები ხელოვნურად, ანუ საბოტაჟი, ხელოვნურად შექმნილი დეფიციტი და შესაბამისად გაზრდილი ფასები, რომ არ იყოს ზეწოლა მოსახლეობაზე. Da, ასევე მინდა მეორე კითხვა დაგისვათ. Კარგად იცით, რომ აქონდოპლაზი დაავადებული ბავშვების და მათი მშობლების ეს პრობლემა არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქტუალური, პოლიტიკური განჯის საგანიც კი გახდა, ფიქრობ ეს არასწორია. Ჩვენ ჯანდაცვის კომიტეტს გვაქვს საკმაოდ კარგი კომუნიკაცია მშობლებთან, მინდა კითხოთ გაიდლაინებისა და პროტოკოლების შემუშავების პროცესი როგორ მიდის და როგორია სამოქმედო გეგმა ამასთან დაკავშირებით. Ძალიან მადლობა. Ამბობ კეთა ციცავა ჩინათინ ბოკუჩა. Mulțumesc,
მოგესალმებით ბატონო მინისტრო, მოგესალმებით თქვენს გუნდს, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული იყო თქვენი მოხსენება. ბატონო ზურაბ, როგორც ცნობილია, თქვენ შეხვდით შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1-ის მქონე ბავშვების მშობლებს და პროგრამული სიახლეების შესახებ მიაწოდეთ ინფორმაცია. Უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა სიახლეებით ისარგებლებენ ბენეფიციარები და რა იგეგმება ამ მიმართულებით სამომავლოდ? Ახლა გითხავთ დიალეზის სერვისთან დაკავშირებით. გასულ წელს ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონში დიალეზის 5 ცენტრი გაიხსნა. Თქვენ აღნიშნეთ, რომ მიმდინარე წელსაც იგეგმება დიალეზის სერვისზე ხელმისაწვდომების კიდე უფრო გაზრდა. რომელ რეგიონში გეგმავთ დიალეზის ცენტრის გახსნას უფრო დეტალურად რო გითხრათ? Კიდევ ერთი კითხვა მაქვს დასაქმების უფლებების გაუმჯობესების მართულებით და დაგისვამთ ამასაც. Დასაქმების უფლებების გასაუმჯობესებლად მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. შემცირდეს სხვადასხვა სექტორში დასაქმებულთა სამუშაო დრო 50-ზე მეტი ნამუშევარი საათები კი ზეგანაკვეთურად ითვლება და შესაბამისი წესით დამატებით ანაზღაურებას ითვალისწინებთ. Რამდენად ხდება აღნიშნული გათვალისწინება კერძო სექტორის მიერ? Თუ გაქვთ ეს ინფორმაციაც რომ მოგვაწოდოთ. Მადლობა. Ținătim Băcuceava, Antonu Bălășu. Mătălba, or aprils, Sahalho Damțuelis Mier, Moțuolma, specialist Mătupma, viziti Gana Horțiela, clinica Viva Meci, Mihail Sakașulis, Mătgomareobis, Șepasebis Miznit. Da, da, adgina, rom, țină vizitan, ședarebit, Mătgomareoba, Damțimevulia. Გამოხატულია მძიმე სარკოპენია. Პაციენტმა დაიკლო კიდევ 4 კილოგრამი კუნთების მნიშვნელოვანი გავლენის ხარჯზე. Გადაადგილება მნიშვნელოვნად შეზღუდულია სისუსტის გამო. Წარმოდგომისას აღინიშნება წნევის ძლიერი ვარდნა, რასაც თან ერთვის წონასწორობის კარგვა და კოორდინაციის საგრძნობი მოშლა. Აღსანიშნავია გონებრივი ფუნქციების მნიშვნელოვანი დაქვეითება. Წონის მეტი კლების შედეგად ის საწოლზე მიჯაჭული გახდება. Რადგანაც მთლიანად განლეული ექნება ქვედა კიდურების კუნთები და სისუსტის გამო ვერ შეძლებს მოძრაობას. Ამჟამად ზედამხედველობის გარეშე პაციენტის მოძრაობა სახიფათოა. Რადგანაც ძალიან მაღალია დავარდნის, სხეულის დაზიანების, მოტეხილობის რისკი. Ამ უკანასკნელის განვითარების შემთხვევაში კახექსიური სხეულის რესურსი იმისთვის, რომ ჭრილობა ან მოტეხილობა შეხორცდეს, არის ძალიან დაბალი. Რაც გამოიწვევს სხვა კრიტიკული გართულებების, როგორც არის სისხლჩაქცევა, ინფექცია, ღრმავენების თრომბოზი და ასე შემდეგ, კასკადურ განვითარებას, ლეტალური გამოსავლის მაღალი ალბათობით. ლეტალური გამოსავლის, ანუ სიკვდილის მაღალი ალბათობით. Მე თქვენთან მაქვს კითხვა. Აცნობიერებთ თუ არა პირად პასუხისმგებლობას იმაზე, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი თქვენი ხელისუფლების პირობებში შესაძლებელია მოკვდეს? Აცნობიერებთ თუ არა ამაზე პირად პასუხისმგებლობას? Და რას გთავაზობთ იმისთვის და რას გთავაზობთ საზოგადოებას, რომელიც მიუხედავად მისი პოლიტიკური კუთვნილებისა დარწმუნებული ვარ სურს, რომ გადარჩეს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რას გთავაზობთ იმისთვის, რომ ეს ადამიანი გადარჩეს? Ჩვენ გთავაზობთ მის გადაყვანას საზღვარგარეთ სამკურნალოდ და ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთადერთი გონივრული გამოსავალი ამ უკიდურესად ძიმე მოცემულობაში. Მადლობთ. Მადლობთ ანტონო ბოლაშვილი, დავით ზილფიმი. Მადლობა, ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით, ბატონო მინისტრო. Თქვენს მიერ წარმოდგენილი ანგარიშის მიხედვით, ყველა ჩატარებული სამუშაოები ემსახურება ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვას და მათი სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას. Მადლობა ამ გულისხმიერებისთვის, თქვენ, თქვენს მოადგილეებს და მთლიანად თქვენს გუნდს. 2025 წლიდან იწყება კლინიკების სერტიფიცირება, რაც უდავოდ ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი საქმეა. Რომლის შემდეგ კლინიკებში მივიღებთ როგორც დაცულ სანიტარულ ნორმებს, ასევე ყველა აუცილებელი პირობას, რის საფუძველზეც ჩვენი მოსახლეობა მიიღებს უკეთეს სამედიცინო მომსახურებას. Მინდა გთხოვოთ ამის შესახებ მეტი ინფორმაციის მოწოდება.
vicmier mohteba klinikebis sertifitsireba, rogoria klinikebis mzaoba amistvis, rogoria saministros khridan chartuloba klinikebistvis sasertifikatsio protseduraebis khardacheris uzrunoqotvistvis. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონებში არსებული კლინიკების ჩართულობა და მათი მხარდაჭერა, რომ რეგიონებში ჩვენმა მოსახლეობა მიიღოს ადგილზე რეგიონის ფარგლებში სტანდარტების შესაბამისი მკურნალობა და ნაკლებად მოუწიოთ პაციენტების თბილისში ჩამოყვანა. აქვე თქვენ ისაუბრეთ სამედიცინო პერსონალთან მიმართებაში მინიმალური სახელფასო ზღვის დაწესებაზე, რასაც მივესალმებით, მადლობა ამ სწორი გადაწყვეტილებისთვის. Batun Zaza Skonda ASV, Kitwa, Magantia Regioni, Sain Treptanda, Tehnicul Persona Tamil Martebaši, Magantia Nubi Statusis, Sašika Vatom, Pirubi Bis Gatuali Sineba, Tamida Amate, Tlianubaši, Telipetnis Maštabit, Sain Treptan Martebaši, Minimal Luris, Sahel Pasus Gris, Daza Seviša Sahel, Vicirom Gaut, Gargo Ulimona Hazijami Sahel, Tuncais, Mišnulovanija, Tkotro, Trovlat, Mijugotis Gadatsko Tileba. Minda. Dedi madruba gadagi khadot gaceuli mushaobistvis da gisurot zarmatebebi. Tavji Tfemiani Ana Tsitsvidze. Mogesalmebit batono Zuro. Tken khemtsvanelobt imutsqebas im saministros romelits albat tavisi mishnalobit da tavisi ase vtkvat Mizan mimartulobit, შეიძლება ყველაზე ნაკლებ segment შეიცავდეს პოლიტიზირებისას. Იმიტომ რომ ყველასთვის, ყველა ხედვის ადამიანისთვის ერთნაირად მნიშვნელოვანია ის რეზულტატები და ის ქმედებები, რასაც განახორციელებს ან ახორციელებს თქვენი სამინისტრო. Ჩემი ორ საკითხს მინდა შევეხო. Პირველი არის ის, რომ ნამდვილად თქვენი მინისტრობის დროს მოხდა ყველაზე მეტად ხელშესახები ცვლილებები ჩვენს ქვეყანაში ფარმაცევტული პროდუქციის ფასწარმოქმნაში. მხედველობაში მაქვს ის ღირებულება, რომლითაც ჩვენი მოსახლეობა იღებს სამალს. მე თვითონ მომხმარებელი ვარ გარკვეული ტიპის მედიკამენტების და უნდა ვთქვა, რომ ნამდვილად არ არის ის შემთხვევა, როდესაც ეს არის ბლა ბლა ბლა, ნამდვილად არის ხელშესახები ორჯერადი, ზოგიერთ წამალზე კი სამჯერადი ფასდაკლება, ცალსახა მე ეს დავინახე და ამის ართქმა არ შეიძლება. Და პირველად ხდება, რომ თვითღირებულებასა და გასაყიდ ფასებს შორის ასე ვთქვათ, სხვაობაში სამინისტრომ და ქვეყანამ ითავა ჩარეულიყო. Ეს კარგი ტენდენციაა და იმედი მაქვს გაგრძელდება, მაგრამ თქვენგან მინდა ამ მიმართულებით რა არის დაგეგმილი მოვისმინო კიდევ უახლოეს ხანებში. მეორე საკითხი მაპატიეთ, ალბათ კარგი იქნება თუ დამიმატებთ ცოტას. ეხება დაზღვევის საკითხს. Იცით რაშია საქმე? დაზღვევა ნებისმიერი თანამონაწილეობით უქონარი ოჯახისთვის ან უქონარი ადამიანისთვის პრაქტიკულად იგივენაირად მძიმეა, როგორც აი როდესაც ჩვენ საუბრობთ 30%-ს იხდის სახელმწიფო და 70%-ს პირი ან ნახევარი ნახევარი. ახლა წარმოიდგინეთ 6000 რო ღირდეს რაღაცის მკურნალობა, 3000 უქონარი ადამიანისთვის ასევე ძალიან მძიმეა. Შეიძლება რაღაცა შეიძლება რაღაც 10%-იანი ცვლილება განსხვავების გადახდა, უფრო მარტივი იყოს სამკუთხედ. Და ზოგადადაც მე მომხრევარ მიუბაძოთ იმ ევროპული ქვეყნების ზოგიერთი ქვეყნის იმ პრაქტიკას, რომ საერთოდ დაზღვევა გარდა იმისა, რომ საყოველთაოა, მინიმალური იყოს თანამონაწილეობა სადაზღვევო გადახდაში მოქალაქეებისა. ეს ნამდვილად დიდი საქმე იქნება. ამასთან მიმართულებით რას ფიქრობთ და რას? Ana Tsitsvidze, Roman Gotsvidze. Მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა აღნიშნო აუცილებლად, რომ ერთი წელი წინ ბატონ მინისტრო თქვენ როდესაც აქ იყავით ასევე მინისტრის საათის ფარგლებში, მე ორ კონკრეტულ პრობლემაზე გესაუბრეთ, ორივე უკავშირდებოდა ზუგდიდს. Ერთი უკავშირდებოდა ზუგდიდში მეტადონის ცენტრს, რომელიც ქალაქის ცენტრში იყო და გადატანაქთხოვეთ, და მეორე ასევე უკავშირდებოდა
psihotropiuli, amlebis ureceptat gacemas, da, n-am dulat producte uligo, es ministri sati, mi-am romar și amitele, arau gnișno, ehla, roma ministri sati și amdeg, es programa romului cu cafșurde, bo da, moment, adonis centri scadat, anas, calakis centri de ansuagan, mogurda, da, es aritalian arki. Am psihotropiuli nutiere, tan da, cafșurde, bida saptia, co. Criminal tânăr, așa rabit răzăsă să văd când îi s-au obrăt. Mă uchidau te mișcă rot. Când îi chiar avem de concret o dată săpti a câtă îi xură zugdici. Samtul chiar te mire ramdeni mișcăt glas. Iese ca ixna da es mudemi biga mătulares. Magre am asta tânăr, așa rabit mă concret o dată să te guian magazul. Tu când asave mișcă marte. Și așa orum nici n-au văzut câte xamindă mă îi s-au obrăt pirueli. Ce mi-a zis că e heba, upasok, ebas, sađarusk, olepši, džandacu sa ministrom, da i-o să-i tătim tavari pasuhi, zgabeli sa ministrom, am procesi, am idomac mai interesev, srahteba, am imartulebit, da, mai interesev, concretulat, sa medicinul personal, duzrunul copilie tuara, hvela scola, da, hteba tuara, olepši, informații, smogroveba, paușta, da, vada, bebisa, da, alergiul obișe sa heb. Espirul e kitwa, da, meu. Kitwa, ukavshirdeba, psihikur jamtelobas, tven vicit rom es aris ert-erti mtavari gamotsova, gansakutrebit bolo kvleobis mikhedvit qoveli mesame studenti da akhalgazda aghnishnavs rom bolo tvoebis ganmavlobashi ganitsdida. Nu conda problema psihicul, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Mă mai interesează să ხდება psihicul, ჯანმრთელობის სერვისების deinstituționalizarea დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რომ ამის სამოქმედო გეგმა არსებობს, არსებობდა შედგენილი სტრატეგია და ამ სტრატეგიის მიხედვით ეს deinstitucionalizarea პროცესის სერვისების უნდა დაწყებულიყო და უნდა დასრულებულიყო. Ამიტომ იქნებ გვითხრათ სამასთან დაკავშირებით, რა ეტაპზე არის ჯანდაცვის სამინისტრო და როგორი არის Atunci Roman Gotsirtsi. Mogesalmebit. Tkven ak axsenet zarmatebebi fasebis regulirebasan dakavshirebit. Romelis ekhova medikamentes fasebs. Chveni erteti mtavari shenishnoma shin ganxilusats iqo is rom am midgomam an arasorad gansazghvam fasebis zedas ghvisa sheileba gamoitsios. Deficiti, da, amis gamosileba arsebobs sva kveqnebshi, bank Balkanetis kveqnebshi da ase shemdeg. Uke daiqo es protsesi, magram jerjerobit es ise intensiurad arigznoba, vinaidan sakartveloshi mohta laris anomaliuri gamqareba, rats vicit astan aris dakavshirebuli, da akhlobit 2 miliardi dollari dailekha ჩვენს ბანკო სისტემაში რუსეთიდან გადმორიცხების სახით. Მაგრამ საკმარისია ოდნავ, ან არც თუ ისე მნიშვნელოვნად შეიცვალოს ლარის კურსი და ძალიან ბევრი საქონლის შემოტანა იქნება წამგებიანი და გაჩნდება ისეთივე დეფიციტი, როგორც სხვა ქვეყნებში იყო. Ამიტომ თქვენ ახლავე უნდა დაეჭიროთ თადარიგი, რათა კიდევ ერთხელ გადახედოთ თქვენს მიერ დადგენილ სტანდარტებს. Ახლა იტყვით აბა ერთი მაგალითი მითხარით. ჩემს მაგალითს გეტყვით. იცით რომ 40 წელს გადაცილებული ადამიანი მთელ მსოფლიოში რეკომენდირებულია რომ იღებდეს სტატინებს. Ანუ ქოლესტერინის მარეგულირებელ მედიკამენტს. საქართველოში წამალი ლიპრიმარი გაქრა. Ახლა თქვენ მეტყვით აბა იყიდეთ მისი შემცვლელი კი ბატონო შემდეგ მისი შემცვლელი ღირს 6 ლარი. Turculi țamali, șevezlia vichidoies, mă gândesc, mem inda Pfizeris li primari, romersat, vihebdi, slevis, ganmalobaș. Ratom migzala, otmet pe nimaz, rom, vihivo, iseti medicamenti, romelis, darts, mă nebulivar, Pfizeris aris, se vime oreb, mis harischianobaș, dar ratom migzgept, tundați, zicos, hudgeriapi. Turculi analogis șezenis. Aba gaikit, că taftia kepsi da tkvid, li primari minda, veri povit. Aseti camlebi aris ძალიან beuri. Amitom, nu akeptim asetua tkvens inovacias, romelsats tsudi shedegit sheileba moqves samomavlot. Da meore kitva. Sharshanas gagisvit da ver miviqe pasuhi. Parlamentshi iqo ganxilva, mtavroba amaqobda. Gamoaçxadet rom aikhla psikikuri jamtelobis sferos tken daudgebit gvertshi romelis qvelaze sashinel mdgomareobashia biudzhetit da qvela qvela mdgomareobit
Unda gageshenebinat chinuri granti ori psihiatriuli savatqopo erti kakhetshi meore dasavet sakartveloshi. Raton gacherda es proekti, ra khteba. Adoni Irakli Shadakishvili. Didi madloba, vatan zura, mogesalmebi, tkvens gunts mivesalmebi, devnilta satskhorobit uzmelqopis sakhamtsipo programis mikhedit 2025 წლის ბოლომდე უნდა მოხდეს 13000 დევნილი ოჯახის საცხოვრებლით უზრუნველყოფა. აქედან 800 ოჯახის უზრუნველყოფა ხდება ქალაქ რუსთავში. მე თქვენგან გამოვითხოვე ინფორმაცია და მივიღე საკმაოდ ამომწურავი პასუხი, სადაც მითითებულია, რომ ტენდერი უკვე დასრულებულია და მშენებელი კომპანია უკვე გამოვლენილია და მშენებლობაც დაიწყება უახლოეს მომავალში. იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალი არის, თუ შეიძლება გვითხრათ სხვა ქალაქებში, სადაც დაგეგმილი არის ასევე საცხოვრისების მშენებლობა, აი ეს პროგრამა რა ეტაპზეა და რა გეგმით მიდიხართ? დიდი მადლობა. ბატონო დავით ხაჭიშვილი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. აქონდროპლაზიით დაავადებული ბავშვების სამლებზე მინდა გითხოთ. ყველა კარგად ნახეთ და მოვისმინეთ სამთავრობო არხებიდან. თუ რა პროპაგანდა იყო ამ წამლებთან დაკავშირებით, თითქოს ეს წამლები ვერ კურნავდა და არ იყო ეფექტური ამ დაავადების წინააღმდეგ, თუმცა ასევე მოუსმინეთ ხარიბაშვილის გამოსვლა იგივე კონტექსტში. თუმცა ეს საკითხი დაიძრა და თურმე ეს წამალი ნამდვილად ეფექტური აღმოჩნდა და შეიძლება ამ სამამულად შეუსრულო სამბავშვებს ცხოვრება. რატომ დაგჭირდათ ამ დედების ასე გამწარება, ღამეების გაჩენება კანცელარიასთან? თქვენ ხომ ნამდვილად იცით, რომ ეს წამალი ნამდვილად შეუსრულებს სამბავშვებს იმ ყოფას, რომელშიც სამწუხაროდ ისინი არიან. და მეორე კითხვა მინდა დაგისვათ, 2020 წლიდან დაიწყეთ პენსიის დიფერენცირება ასაკის მიხედვით. მიგვაჩნია, რომ ეს ასაკობრივი დიფერენცირება არ არის სწორი და იგი წარმოადგენს უსამართლო მიდგომას. შესაბამისად გვაინტერესებს, რა არის მიზეზი და ახსნა იმისა, რომ 2050 წლამდე მოქალაქეების პენსია ბევრად ნაკლები იქნება 70 წლის პენსიონერებზე. 79 წლის პენსიონერებს ისევე არ გაუძვირდა ცხოვრება როგორც 70 წელს გადაცილებულებს. აქვე უნდა აღნიშნოთ ისიც, რომ ბოლო წლებში არსებული პენსიის ზრდა უკვე შეჭამა ინფლაციამ. კითხვა მაქვს ასეთი: არსებული პენსიის ზრდა პასუხობს თუ არა დღევანდელ მძიმე რეალობას? ბოლო ორ წელიწადში დაახლოებით 25%-ით გაზვირდა, გაიზარდა ინფლაცია, კიდევ უფრო მეტად გაზვირდა სურსათი, რომელზეც ჩვენი მოსახლეობა თავისი შემოსავლების თითქმის 90%-ს ხარჯავს. მადლობა. ბატონო ირაკლი კითხალია. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა საინტერესო მოხსენებისთვის. როგორც ვიცით, სამინისტრომ შარშა დაიწყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამის განხორციელება, რომელიც თავისთავში მოიცავს კლინიკებში ინფექციის კონტროლის მონიტორინგს. თუ შეიძლება როგვითხრათ, როგორია დღეის მდგომარეობით ამ მონიტორინგის შედეგები? რამდენი კლინიკა არის დღეის მდგომარეობით შემოწმებული? ასევე, როგორც ვიცი, ეს შემოწმება არ არის ერთჯერადი ხასიათის და თუ სადმე იქნა იდენტიფიცირებული პირობითად პრობლემები ამ კუთხით, რა არის ზოგადად სამინისტროს ხედვა და სამოქმედო გეგმა, რომ გაუმჯობესდეს ეს სიტუაცია? თუ არის, რა თქმა უნდა, აღმოჩენილი პრობლემები? უღრმესი მადლობა. გავდონე ანა ბოჩუკური. უკაცრა, გამარჯობა. წყალში უნდა გაიქცეს.
ბოდიში. Pardon, ministru, sami kit ho meknebat kwentan, erti ma interesev sa kontroplasis diagnozit kone baushubis, samul tam takav shabit rait abzea, konkret ulo tu shegit zliat vade bido kut khratan, nuram deni khani uc avt kita da akhloobit mshobleb sludini. Meore kabotan tamartam konta zelnat informatsia, ptkhove masru moj zodebina da mishnolovania sa zgodobast kwents rogorts ministru ma უთხრათ ჩვენ მოგმართავენ ხოლმე ხშირად გლუკოზის უწყვეტი მონიტორინგის ეგრეთ წოდებული CGM-ის საშუალებებზე ბავშვების მშობლები, ჩემი ინფორმაციით დაახლოებით 1300-დან 1500-მდე არის ბავშვების რაოდენობა, ვისაც სჭირდება ეს საშუალება და თუ შეგიძლიათ კონკრეტულად გითხრათ სამინისტროს დამოკიდებულება უშუალოდ ამ საშუალებებზე რა პრობლემა არის და რატო ვერ ხდება უშუალოდ იმ მონიტორინგის საშუალებების შემოტანა ქვეყანაში, რომელსაც მშობლები აპელირებენ. Da, mesame socialuri მიმართულებით მაქვს ერთი შეკითხვა მოგეხსენებათ ეს ოფიციალური მონაცემები, თაც ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დასაქმების არის ახალგაზრდებში და ამის პარალელურად ჩვენ ხედავთ ხოლმე საზოგადოებრივი განწყობების კვლევა, სადაც ბოლო იყო მაგალითად ჩემთვის ძალიან ძვირმე, როდესაც ყოველი მესამე ახალგაზრდა ამბობს, რომ მას წასვლა უნდა საკუთარი სამშობლოდან. Შესაბამისად, სოციალურ ნაწილში მაინტერესებს კონკრეტულად თქვენი პოლიტიკა ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის მიმართულები, თუ გაქვთ კონკრეტული ხედვა. კაპიტან თამულასთან ჰქონდა კომუნიკაცია, როგორც მახსოვს კომიტეტის ფარგლებში, მაგრამ მინისტრისგან არის მნიშვნელოვანი საზოგადოება მოისმინოს კონკრეტულად რა ხედვა აქვს სამინისტროს, თუ არსებობს დღეს ესეთი პროგრამები, ჩემი ინფორმაციით არ არსებობს, მაგრამ იქნებ ცდები და თუ არ არსებობს კონკრეტულად რას გეკმავს, იმიტომ რომ მდგომარეობა არის საკმაოდ საგანგაშო და მძიმე, მიმოცემულობა ესეთი ამულად არ მახარებს. მადლობა. ბატონო ალექსანდრე ელისაშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით. მე ორი კითხვა მაქვს, ორივე ვეტერანებს უკავშირდება. ალბათ იცით, რომ გეცოდინებათ უდაოდ, რომ ვეტერანების თვის სრულფასოვანი თანამედროვე საავადმყოფო შენებლობისთვის თავის დროზე გამოიყო მიწისნაკვეთი დიღომში. ეს მიწისნაკვეთი გამოყოფილია, მაგრამ არის ასე თავისთვის გამოყოფილი. ფიქრობ თუ არა, რომ იქ აშენდეს თანამედროვე კონკრეტულად ვეტერანებისთვის საავადმყოფო, სადაც სრულფასოვან სამედიცინო მომსახურებას მიიღებენ ჩვენთვის დამსახურებული ადამიანები და თქვენ თავდაც სამედიცინოში მუშაობთ ახლა ვეტერანები. ძალიან დაფასებული რომ უნდა იყვნენ, ამაზე არ ვილაპარაკებ და მეორე ხომ არ გიფიქრიათ მაგალითად ასეთ საკითხებს უფიქრობ, რა შეიძლება იყოს შეღავათი ვეტერანებისთვის და ხომ არ ფიქრობთ რომ მაგალითად ვეტერანმა პენსიონერებმა პენსია რამდენიმე წლით ადრე მიიღონ, ქალმა ვეტერანებმაც, კაცმა ვეტერანებმაც, მაგალითად ნაცვლად 65-ისა კაცმა ვეტერანმა 60 წლის ამ მიიღოს და შესაბამისად 55 წლის ამ ქალმა ვეტერანმა. ხომ არ გიფიქრიათ ამის შესახებ? მადლობა. ქალგომი ილმა ზავრადაშვილი. მოგესალმებით ბატონო ზურაბ, თქვენ ძალიან დიდ და მულტიფუნქციურ სამინისტროს ხელმძღვანელობთ, ამიტომ ძალიან ძნელია მოკლე დროში ყველა იმ წარმატებაზე და შესრულებულ სამუშაოზე ილაპარაკოს ადამიანმა, რაც თქვენს ირგვლივ ხდება. ამიტომ დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენს მოადგილეებს აქტიური კომუნიკაციისთვის, ყოველდღიური, ყოველწუთიერი და ვისარგებლებ შემთხვევით და ქალბატონ თამილას დაბადების დღეს მიულოცა, ვიცი რომ დღეს დაბადების დღეა. ეხლა რაც შეეხება კითხვებს, რამოდენიმე კითხვა ჩემმა კოლეგებმა უკვე გააჟღერეს, ამიტომ მე აღარ განმეორდები და ორ საკითხზე გავაკეთებ კონცენტრაციას. პირველ რიგში მედიკამენტებთან დაკავშირებით, რომელიც საკმაოდ სერიოზული რეფორმა გაატარეთ ამ რეფერენტულ ფასებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ვიცი თქვენი თანამშრომლებისგან, ეს საკმარისი არ არის და ჯერ კიდევ ბევრი პრეპარატია, რომელსაც რეფერენტული ფასი არ აქვს დაწესებული. მათ შორის ისეთი პრეპარატებიც არის, რომელიც ჩანაცხლებით თერაპიასთან თერაპიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. როდის აპირებთ ამ მიმართულებით ახალი ტალღის დაწყებას? ეს ერთი საკითხი. მეორე, ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით ძალიან არაკეთილ სინდისიერად იქცევიან სააფთიაქო ქსელები და ხშირად ხელოვნურ დეფიციტს ქმნიან, რაც ავტომატურად აისახება ბენეფიციარების ნეგატიურ განწყობაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით რა ღონისძიებ
ცვლილებების დატარებას აპირებს და ონკოლოგია. Ძალიან დიდი ძვრები მიმდინარეობს ბავშვთა ონკოლოგიის მიმართულებით. Ჩემთვის და საზოგადოებისთვის, რომელიც ძალიან დიდია და ახლა აქტიურად გვისმენენ ჩვენ, ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვთა ონკოლოგიის მიხედვით კონკრეტულად ვადები, როდის იქნება ამ ცენტრის გაკეთება, ცენტრი სრულფასოვანი, როდის შევა შიგნით ტექნიკა, როდის დაიწყება მუშაობა და როდის მიეცემათ საშუალება ამ ბავშვებს მკურნალობის ონკოლოგიის ახალ ცენტრში და კიდევ ერთი ისევ ონკოლოგიასთან დაკავშირებით. Ხაზე გაუსვიდა გავმეორდები, რომ ვერ მოასწრებდით თქვენ პატარა დროში იმ სერიოზული ცვლილებების თქმას, რაც თქვენ სამინისტროში მიმდინარეობს განსაკუთრებით ონკოლოგიის მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ სკრინინგი გვაქვს უფასო. Რა მკურნალობის გარკვეული ნაწილი, მოჭრილი 25000 ლარის ოდენობით ონკოლოგიური პაციენტებისთვის არის უზრუნველყოფილი. Მაგრამ შუაში პრობლემა გვაქვს ნაადრევ დიაგნოსტიკასთან დაკავშირებით და რაც ყველაზე მთავარია, 25000 ლარიანი მოჭრილი თანხით დაფინანსება არ არის ადეკვატური იმ დაავადების მკურნალობების, რომლებიც ონკოლოგიურ პაციენტ დიდი მადლობა. დაასრულებთ. Არ არის საკმარისი 25000 ლარიანი დაფინანსების ფარგლებში. ვიცი რომ ამ მიმართულებით აქტიურად მიმდინარეობს თქვენ სამინისტროში მუშაობა, თქვენი კონკრეტული მოადგილეების ხელმძღვანელობით. Უფრო კონკრეტულად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი უსმენს ახლა და ელოდება ამ მიმართულებით განსახორციელებულ დროშიც და შესასრულებელი სამუშაოების მიხედვითაც რა იგეგმება კონკრეტულად. ბატონო შალვა კერესელიძე. მოგესალმებით. ჩემს გამოსვლას ქალბატონი თამილას მილოცით დავიწყებ. უერთდები და ჩემგან დიდი პატივისცემა თქვენ ქალბატონ თამილ. ბატონო მინისტრო, პრობლემაზე რაზეც მე მინდა დღეს ვისაუბრო და ამავე დროს თქვენ კითხვით მოგმართო და თქვენი პოზიცია მოვისმინო, ეხება თიანეთის მუნიციპალიტეტს, რომელიც მთლიანად წარმოადგენს მაღალმთიან მუნიციპალიტეტს თავისი სოფლებით. პრობლემა მდგომარეობს შემდეგში. უკვე მეორე წელიწადი დაიწყო თიანეთის დაბა თიანეთში გაუქმდა ლიბერტი ბანკის ფილიალი. კიდევ უფრო ცოტა ადრე ასევე თიანეთის ქვედა ზონაზე, ეგრეთ წოდებულ ერწო ზონაზე, რომელიც 6 ადმინისტრაციულ ერთეულს მოიცავდა, მათ შორის სიონის დასახლებას, მანამდე მან გაუქმდა ლიბერტი ბანკის ფილიალი. ანუ პრაქტიკულად თიანეთის მუნიციპალიტეტი ლიბერტი ბანკის გარეშეა დარჩენილი და საოფისე მომსახურებას ვერღებულობს. და გადავიდა ეს მომსახურება მოძრავი ლიბერტი ბანკის ავტომობილის მეშვეობით. სოფლები, რომელიც დაბიდან დაშორებული არის 40-45 კილომეტრი და ადამიანებს 90 კილომეტრის გავლა უწევთ, რომ საბანკო მომსახურება მიიღონ ამ მოძრავი ავტომობილის მეშვეობით. ამას ემატება ის, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც სოფლებიდან რაიონში მოძრაობს, 9 საათზე ჩამოდის და 2 საათზე უკამბრუნდება და ეს ბანკი 12-ზე იწყებს მუშაობას და 4-5 საათზე ამთავრებს. 1100 მეტრზე მდებარეობს ზღვის დონიდან დაბა თიანეთი. და ზამთარში, ყინვაში უნდა განახლოთ თქვენ რა ხდება იქ, რა მდგომარეობა არის, ეს პენსიონერების შემოპირები, სოციალურად დაუცველი ადამიანები, ვისაც უნდა საბანკო მომსახურება მიიღოს, ხო? აი ამ ყინვაში 1100 მეტრზე დგანან და რა ვიცი, აი ენით აღუწერელი პრობლემაა, უბრალოდ რო განახლოთ გული მოგიკვდებათ რა. და პლუს ამას ემატება ის, რომ 2 საათზე რომ მუნიციპალური ტრანსპორტი უკან უნდა დაბრუნდეს სოფლებში, ხო? ხშირ შემთხვევაში ვერ ასწრებენ აი ამ რიგის გამო ამ მომსახურებების მიღებას და ძალიან დიდი პრობლემას წინაშე ვდგავართ. ეს ხდება რატო იცით? იმიტომ ხდება, რომ ლიბერტი ბანკმა ეს ფილიალი დახურა ექიდან გამომდინარე, რომ იქ მომუშავე 3-4 თანამშრომელს არ უხდიდა ხელფას და მიზერული ხელფასის გამო თანამშრომლებმა დაწერეს გაცხადება და სამსახურიდან წავიდნენ და გადავიდა ამიტომ ამ მომსახურებაზე.
Anu, realurat, este Liberty Bank, სახელმწიფო და მილიარდობით ლარს ატარებს და ძალიან დიდ მომსახურებას ღებულობს. Ხო და რატომ არ შეიძლება, რომ რაღაც ისეთნაირად გადავწყვიტოთ ეს საკითხი, რომ ეს პრობლემა თიანეთში მოგვარდეს? Იმიტომ რომ ნებისმიერ როგორი კუთხითაც არ უნდა შევხედეთ, ხო? Gasulele nu sunt. Sacit că principiul și gasa că e record de gaudivar. Tu pe dama te bepsi se gimate, tu ad hoolot. Acum ad hoolot mi-a acție, trebuie să-l întușele. Auma te trebuie să-l întușele. Oricine da de. Asta e dama care de bule vada, midgoma. Arts sahem tipul e privat, arts moralurat, arts samartle privat. Ne vom iarari, srastori, gasa cu trebuie, vei tu mete sruca tazil saur. Te hazali am beuri sacit că bimak, kidemara, cem șefa se vit nacel și bogasene. Tidi madluba. Kabzoni Ketevan Turezashu. Matlabt, mogi salmebit batonu ministro, chemi shekitva ekheba sastrapos ekimebs, romlebits ukve pensionerebi arian. Es adamianebs sakutari sitsotskhlis jamtelobis kharchze tavdauzagavat shromoben. Მიუხედავად ამისა, ისინი იღებენ მხოლოდ ხელფას და ვერ იღებენ პენსიას. Ესეთი ადამიანი ყავს მხოლოდ 323. Mașii rodesa, ჩვენს ქვეყანაში განათლების სფეროს წარმომადგენლები, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, ღებულობენ ჩვეულებრივად როგორც პენსიას, ასევე ხელფას. Მე მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ, რას აპირებთ, თვლით თუ არა, რომ ეს არის სამართლიანი და თუ ეს ასე არ არის, როდის აპირებთ, რომ ეს შეიცვალოს. Ჩემი მეორე კითხვა ეხება ჩუტყვავილის ვაქცინას. Ძალიან დიდი იყო მომართვიანობა მშობლების მხრიდან, რომ მათ უნდოდათ საკუთარი შვილები ჩუტყვავილაზე აეცრათ, იმიტომ რომ მოდებული იყო ძალიან სკოლებში და ბაღებში, მაგრამ ისინი ვერ შოულობდნენ ამ ვაქცინას. Ჩვენ წერილიც მოგწერეთ მარტში მოქალაქეების სახელით მიიღეთ და გასაგებია, რომ გარკვეული კრიტერიუმებია საჭირო თვითონ კალენდარში, გეგმიურ ვაქცინაციაში, რომ ჩაჯდეს ჩუტყვავილო, მაგრამ რა პრობლემაა, რომ ვაქცინა არსებობდეს ქვეყანაში და ვისაც სურვილი აქვს, შეძლოს, რომ საკუთარი შვილი აცრას ჩუტყვავილის ვაქცინით. Და გუშინ გორში მოხდა ტრაგიკული ამბავი, 4 წლის ბავშვი, რომელსაც ჰქონდა ჩუტყვავილა, გართულებებით გარდაიცვალა ამ ინფექციით. Აი, მაინტერესებს, აპირებთ თუ არა, რომ არსებობდეს ქვეყანაში ვაქცინა, რომ თავიდან ავიცილოთ ასეთი საშინელი ამბები. Მადლობთ. გავიტანე ანა ბაცუში. მოგესალმებით. Დავიწყებ ჯანდაცვის სფეროში დასაქმებული ადამიანების სამუშაო პირობებით, მათ შორის ხელფასით. Ну, საყოველთაოდ ცნობილია, რომ ამ დარგში ანაზღაურება არ არის ის, რაც იქნებოდა ადეკვატური აღებული პასუხისმგებლობის და გაწეული შრომის. Მაგალითად, ექთნების ხელფასები ვიცით, რომ არის ძალიან დაბალი და ამის გამო არაერთ დაწესებულებაში არის სერიოზული დანაკლისი ექთნების, მაგალითად დუშეთში ერთ-ერთ კლინიკაში. Შესაძლოა მალე საერთოდ ექთნის გარეშე დარჩნენ, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ამ კლინიკის პრობლემა. Რაიმე ხედვა თუ გაქვთ ამასთან მიმართებაში, თუ შეგიძლიათ, რომ წარმოგვიდგინოთ. Ასევე ძალიან დაბალია ანაზღაურება ბავშვთა რეაბილიტაცია აბილიტაციის პროგრამებში დასაქმებული ადამიანების მიმართ, ამის გამო ძალიან ხშირია გადინება და რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროგრამები და ამ პროგრამების ხარისხი ამ ბავშვებისთვის და მათი ოჯახებისთვის და მთლიანად საზოგადოებისთვის, ამაზე ალბათ არავინ იკამათებს. ამასთან დაკავშირებით თუ გაქვთ რაიმე ხედვა. Ასევე მინდა გკითხოთ მაგალითად რამდენიმე სხვადასხვა ჯგუფის პრობლემატიკა არის ჩემთვის ცნობილი და სრულ გამოსვლაში ვისაუბრებ, მაგრამ აქ დავსვამ დაუნის სინდრომის მქონე პაციენტებთან დაკავშირებით. იღებენ თუ არა თქვენი შეფასებით და გაქვთ თუ არა ეს შეფასებული სისტემურად დაუნის სინდრომის მქონე მოზარდები და ზოგადად ამ სინდრომის მქონე პაციენტები იმ საჭიროებების შესაბამის სერვისებს სახელმწიფოს მხრიდან და არის თუ არა ეს სერვისები სრულად დაფარული ჯანდაცვის ბაგეტის მხრიდან. Ასევე მინდა გთხოვოთ ისაუბროთ CGM სისტემების შესახებ. Ძალიან ბევრი მშობელი საუბრობს მათ უხარისხობაზე და ეს არ არის უბრალოდ უხარისხო აპარატი, ეს არის ცხოვრების ხარისხი, რომელიც ყოველდღიურად არის უზარმაზარი წნეხის ქვეშ. Მე არ შევალ დეტალებში, თქვენ იცით, ან უნდა იცოდეთ რა პრობლემთან არის დაკავშირებული. Თუ შეიძლება რომ დამატოთ ბოტონკი. Რა გაქვთ სათქმელი იმ ძალიან სერიოზულ პრობლემასთან დაკავშირებით, რასაც ქვია მედიკამენტების შავი ბაზარი.
Raga, cu sat kmelisat, horisis, politicist, document, tanda ca și rebit, romazet, cerchi de ureta, schramet, cel stai, comoșauba, și să vam informate și aici, documentit, rem de araris. Socialul s-a schoris să vizit gomare obat, tu e când de bare, bat, cu un imhritan, monitoring. Demni lebis, cansahle, dacă mă opileva, bine bit, am asta în dacă au și rebit, ra aris, sunt gomare obat, ra aris, gegma, ce în ahet, ce dacă niste în zalean, zimem gomare obat și în copii de nili, ca vătoni, romeli, sau bruta, o să atițele, bine se lăude pe ta, vernigo. Da, asta vă mind, it hot, Evrikit Homovsta, Vervastrap, Magram, Satobrivanas, Horebas, Tandaka, Shirabit, Huela, Piri, Rapstora, Satobrivanas, Horebas, Janda, Tsui, Sistema, și Mimax, Informația Roara. Te dă comentă, mă duc. Ia, tu ai să șoam, Madlo, Patonghia, Anurazov, Saubrop. Sistema, ca da, uite, echimevi, ca da, uite, Satobrivanas, Horebas, Tumca, Mimax, Informația Rom. Acaris ca opa, policlinici se chimepse da staționar și da sacmevul pireps șoris. Ez araris logicuri, magalitistuis, tetriț aros raieni și întrolamax, rodesat srul ganecoțe da sacmevului pediatrii, ireps, odhasos de tormet lars, telituis canalubași. Ez araris a tobruiene zhaureba. Rahte bami martulebit. Madlopt, didi medlopt. Adorne se ozar subare. Voge salmă vidvată în zura. Martlam Raval Profiluri, sam ministru Azalian, Bormi Martulebas, Sahore, Biterterti, Rtuli, Temam, Pekana și Aris, Teuni Lebide, Eco Migrante, Teuni Lebide, Ansa Gutrebit, Ocuot Stat, Solzometia, Tepeori Matkani, Ubina Odaris, Tveni la Paraket, im Ganhorcelebul, Ganhorcelebul proiecte, Zebulot Lepșida, Macioris, im Gegmevze, Sasem Degit Lebistui Sarida, Kitwa Romista Svats Mindoda, Titmis. Moiți suava tot mai reglușat, dacă și urmă ce am colega în magram. Mai înstugă, hedua, da, hot, rodișe, leba, e pot să-i rodi, romeli, ari, se vii, o să-și leba, cu a troa, de unde uta, isnați, ili, romeli, scansa cu trebuit, ca da, uite, bă, cansa hleba, sa ce rupsu, dacă mă opile bulia de sus, au problema, are cneva, cu at. Am tu citit foarte să vă se gheti hedua, gheti gegma, m-a dubădit. Atunci, de care nu aș fi eu? Mogesalmebit. Mec ramodenime shekitkhva mekne, magra pirlvel pirlvelis sakitkhi mak eseti, romsats mere bunebrive kitkhots mozdevs. Autslebot unda shevekhot albat respublikuri saotqopos sakitkhs pirdapir Yerishi fakteurat. Ekha aravistvis ar ari dasamali, memgoni qualats gankargad esmis ro qualats arseobda investorebis interesi respublikuri saotqopos nad dagavshirebit prosurati madgiltan mimartebit da Schwartașoris, Batoni, Haribașoris, Pirveli, premierul Bizdros, Iho Ganzrahul, Romelic, Rogočan, Suer, Moas, Romașin, Tehla, Gagrzele, Etoba. Iho Ansaget, se, pe uri speculație, Mogusmenia, Schwartașom, Haris, Hridanda, Iho Šenoba, Dasangrevi, Iho. Batonul ministru, me, expertezi, Daskuram, ako se hak, Albates, Nanah, Kekneva, Tukvenci. Sarac, ozda adgordian document, Ertinaci, Leon Daskmes. Absoluturat, araperi, arțăria, saceroie bazero, da ingres, Republicului Șenoba, aris, sacuaut, mi se expertează, ori magam arsa, arțăria, demuta și saceroie bazero, arsebobs, stragarcoulțile, cecetebi saceroie bebida, amaze, chatar dacă ideva, zuamra, pulida i harcea, ținați la bisbiu jetida, maciori să ai saceroie bebis, saremoto saceroie bebis, uzunul opas, da ikne, da am taurot. Sabolo Jamshi, Esak Itchi, Sasugadu, Sarudgino, Tesda Skoda, Tahuro, Esak Itchi, Ikragat, Skoda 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 Anu, standardul gampaseba, da, RTN tarpicație, rațar, dați se bun, zogir ce-mi tuhaș, magali, tat, implantele bise, stramatologia și, rogor, scot, goacus, calcul, informația, am tarif și ședis, goacus, da, bari, care se smasale, bia, și în urida turcul. Am tuhaș, s-a zresit, mimartu Janovac gazdile, macioris post-operațiului și-mi tuhaș, gamo, s-a ceva, s-a venit în personalism mimart, am zis, cicne, guithrat, rahteba. Asta vom nișoloane, clinica bisanas gaure bisaket, hei, romelic, COVID-19 moher, da, isrom ciamurcena, romelic, de gada zrdelia, am clinica bis probleme, spina sursi, se rog, se helpa se psi, echime bis.
ეს ამასთან დაკავშირებით როგორ აპირებთ ეს პრობლემა რომ გადაჭრა თუ ეს ჩამორჩენა აღმოიფხვრას და არ იყოს პრობლემური არც მედიკამენტების შესყიდვის ნაწილში არც ხელფასების ნაწილში და ერთი მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს ჯანდაცვის სტატისტიკა რომელიც ხელმისაწვდომი იყო რომელშიდაც ასევე იკითხებოდა ჯიბიდან გადახდილი მოსახლეობის ჯიბიდან გადახდილი თანხების რაოდენობა რატო შეწყდა აი ამ ჯანდაცვის სტატისტიკის გამოქვეყნება შესაბამისი სამსახურების მხრიდან დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონო როსტოვჩხეიძე ბატონო ზურაბ სოფლიო ბანკის მონაცემებით 2015 წლისა საქართველოს მოსახლეობის 32% არის ღატაკი 37% კი ღარიბი. ანუ მოსახლეობის 79% ცხოვრობს სიღარიბეში. ამასაც თუ ცხოვრება ჰქვია. 24% ცხოვრობს სიღარიბის ზღვართან ახლოს და მხოლოდ 7% არის საშუალო ფენა. პანდემიის შემდეგ ეს მაჩვენებლები კიდევ უფრო გაუარესებულია და დღეს ასეთი ვითარება სანატრელიც კი გაგვხდომია. ბუნებრივად ჩნდება კითხები. რამდენი პროცენტით გაიზარდა სიღარიბე და რაც მთავარია, გაქვთ თუ არა რაიმე გონივრული გეგმა მის შესამცირებლად. გმადლობთ. ბატონი კახაკახიშვილი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს გუნდს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო თქვენს მოადგილეებს, რომლებიც ძალიან ოპერატიულად პასუხობენ მოგზარებს და რა თქმა უნდა უბრუნდებიან შედეგით. ამავდროულად მინდა გთხოვოთ, რომ საბჭოსთან დაკავშირებით, რომელიც წყვეტს დაფინანსების საკითხებს, იქნებ უფრო ხშირი საბჭოს ხდომები ჩატარდეს, რატომ? იმიტომ რომ ეს არის ბოლო ინსტანცია, სადაც ადამიანს, რომელსაც ესაჭიროება დაფინანსება და რა თქმა უნდა აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, თითო საათი მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ ხელს შეუწყობთ აი ამ პრობლემის მოგვარებაში იქნება ძალიან კარგი. მეორე საკითხი ეხება მეტადონის ჩანაცვლების პროგრამის ცენტრებს. იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ მეტადონის პროგრამის ცენტრები თბილისში განსაკუთრებით არის ხალხმრავალ ადგილას განთავსებული. მათ შორის ისეთ ადგილას, სადაც არის ბაღები, სკოლები, სკვერები და საცხოვრებელი სახლების ქვემოთ. ეს არის სერიოზული პრობლემა. ერთი მხრივ ჩვენ უნდა დავიცვათ აუცილებლად მეტადონის ბენეფიციარების ანონიმურობა და მეორე მხრივ უნდა რა თქმა უნდა ბავშვებისთვის და ჩვენი მოზარდებისთვის ვიზრუნოთ, რათა ჯანმრთელი ცხოვრების პოპულარიზაცია მოხდეს. ამიტომ გთხოვთ, იქნებ ამაზე დავფიქრდეთ და ისეთი ცენტრები, რომელიც განთავსებულია სკოლებთან, საბავშვო ბაღებთან, სკვერებთან და სახლების ქვემოთ, იქნებ ეს ცენტრები გადავიტანოთ. ეს ასევე ხელშეუწყობს კიდერთხელ ვიმეორებ თავად ბენეფიციარების ანონიმურობის საკითხსაც. მესამე საკითხი ეს არის აუტიზმის პრობლემა, აუტიზმით დაავადებული ბავშვების პრობლემა, ეს არის სერიოზული პრობლემა ასევე ჩვენ საზოგადოებაში და იქნებ ვიფიქროთ უფრო მეტ, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი პროგრამა მოქმედებს, მაგრამ იქნებ ვიფიქროთ უფრო მეტ ხელშემწყობ გარემოების შექმნაზე. რომელიც არის ჩვენი ვალდებულება, ხელისუფლების ვალდებულება და რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტრო ამაში არის ნომერ პირველი სამინისტრო. და მეოთხე საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ეხება ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას. თქვენ მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ ძვირია სხვადასხვა სპორტის სახეობებში თუნდაც ბავშვის მიყვანა და ყველა ოჯახი ამას სამწუხაროდ ვერაძლებს თავის თავისუფლებას, რომ მიიყვანოს ბავშვი. იქნებ რაღაცნაირად ვიფიქროთ, რომ რაღაცა მაინც იყოს სახელმწიფო პროგრამით დაფინანსებული. ეს იქნება ცურვა, ეს იქნება კალათბურთი, ფეხბურთი თუ სხვა, სადაც ნიჭიერ ბავშვებს უფასოდ მოამზადებენ და ამისთვის ბიუროკრატიული პრობლემები არ ექნება წინ ადამიანს. მადლობა, ეს იყო რამოდენიმე კითხვა, რაც მინდოდა დამესვა თქვენთვის. მადლობა. დიდი მადლობა გიორგი ხახობია, ბატონი გიორგი ხახობია. მოგესალმებით, მოგესალმებით ბატონო ვიცესპიკერო, მოგესალმებით ჩემს კოლეგებს, მოგესალმებით ბატონო მინისტრო, მოგესალმებით თქვენს გუნდს, მოგესალმებით მედიის წარმომადგენლებს. პირველ რიგში დღეს ჩემი პირველი გამოსვლა არის და მინდა წარმატებები გისურვო თითოეულ თქვენგანს ჩვენი ქვეყნის საკეთო დღეოთ. ბატონო მინისტრო, მინდა დავიწყო მადლობით, მადლობა ამომწურავი ანგარიშისთვის, რომელიც თქვენ წარმოადგენთ.
Memconda Pativic, Lebizgan Novobași, Memușava, Ciandasul Saministroși, Kerzod, Sagangebos, situație bis, coordinații Sada, Kadao de Beldahmarbi Centrși, Romul Satskanzgonul, Altandil Taupadze, Tasoret, am perioadă și da, izcoizie ulicul Lebebi, Romul Satskanzgonul, Samsahovi, Ithovda, Taki de Vertral, Didi Pativic Semit, Mindea Madloba, Kadagi Hadotrom, Is proiecte bi, is mimartule bi, Romul Satskanzgonul, E sam sahuri sa ce vreau da și eu ceva de procesie, dat cu un twist RTT prioritatea. Robert Svog Exenevat, me Sakartvelos parlament și Zarmovat gen, Pots, Hobbs, da Senakis, municipalitate, ce s-a pamisat, mind adres, Ptrovot, Ingamacoviu, ce s-a heb, Romelit, ce s-a municipalitate, ce s-a heb, ce s-a ris dializis, servicii s-ar arseluba, Irakli Hahubia, s-a activat Richard Tulobit, Potsi, Oritas Hamlitsa, Zagnișnulin, Cabinetul Gaiexna, Romul Sis, Tidicul Limi Uzcuis Rogor, Ciandat Suis, Saministru Saseve, Kerzo Sectors, Tasvata Choris, Ramdenime Quirisukan, Mati Chartulobit, Agnișul Cabinet, Mienicia Irak, Hahubia Saheli, Senak Sis Guaus, Karkovuli, Dadibiti, Samușau procesi, da, Vimodomene Ptrom, Vahlois Periochi, Kwekneba, Agnișul Servisi, da, Esevskvat, Chueni Municipalitate, Bidan, Kucheba, Holot Hobis Municipalitate, dar gospodin Agnișnet este să tocat capt. Mama a spus că agregimile Agnișului cabinete bis cașna, ce s-a pamisat cu tocat rom, este al prioritatea ca vitalizinat calac hobis municipalitate. Te dimat loba, dar mai trebuie să visurit. Te dimat loba, batonul tare el n-a caiet. Mogi salmi vit colegi bom, mogi salmi vit batonul ministru, ce ma colegam axena dializis programa, da met sam sa gitan da gaușire vit minda gitrat, incitro hulos municipalitate iar zmagantiani acari serteti municipalitate da zalian nișnolovania, can sa cutrebit am magaltiani cira es practica arse bom, strogot smestiași dializis programis dacă se vede cabinetul bisericii. Micitrom, dacă vă uitați, meti pacientii ahuloși, am mimartul lebit, da matuce, matumși, practiculat, tsovreba, imi zgamerom, e servisi miron, da practiculat, e icveu, se etgar, auzilebel, migrație, sadsta, soplebistis, e sakvod, nișnolovania, nișnolovania, gamocevoaris, zogadat, m-am secutit, m-am altiana ceraci, mi-am gasul, tkens angarișe, bisperiocis, dausuies, chitvat, e rilitkimovice, reda, garco, pozitivuri, damokidebuleba iho, magram dremde, practiculat vermo herhda, rogorc minimum, ertraion și mainz, huloci, imitor, șuahevida, huloci, eleba, ahlusada, isargebleb, am martulebit, magram nișnolovane, huloci, kedași, ta șuahevši, momsahureba iho, imitor, zalien, gacualebulia, zogadat, zogadat, mai interesant, zdat, overhdeba, akamde, ra probleme via, tehnici, stvarsa, zicegizlia, centro, gargeuli, tuliliševit, anot, am martulebit, bit თქვათ აპარატებთან დაკავშირებით და არსებული შესაბამისი დონორი ორგანიზაციებიც პრაქტიკულად დიდი პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს ამ მომსახურების ამ სერვისის მიცემა და იქნებ გვეპასუხოთ რა პრობლემები გვაქვს და რატო ვერ ვახერხეთ აქამდე ამ პროექტის ამ პრობლემების მოგვარებას ზემომთიან აჭარაში დიდი მადლობა შეკითხვები ამოიწურა ჩვენ გვაქვს Să te șetahme, baton ministru, od xat am deșevi suenut. Da, od xat ze, cam od xat de, ucat raut. Și am eșar, ha behtuit. Xat am de. Xat am de. Dima doba, xat ze, ucat darba și tu ședem.